ვიდეო ეთერი ჩვენი დიდი ხანი ვემზადებოდი, როგითხრათ, რომ აღნიშნული თემით გავსულიყავი ეთერში. ეს შეეხება ევროპული სტატუსის საკითხებს. ნუ ხო, იმხელა კეიფია საქართველოში, რომ ამ თემას ეს ახლა ვერ გავატარებდი, მაგრამ ნამდვილი გითხრათ, რომ ამისთვის დრო არ მქონდა, ვერ ვახერხებდი და რამენაირად გამომნახე, რომ ასე ფართოდ მასშტაბში დავჯდე და ვისაუბრო ამ საკითხთან დაკავშირებით. მე არ ვიცი, ვერ გეტყვით ნამდვილად, ამათ რა საზეიმო და სასიხარულო ვრცელდება ძალიან არაადეკვატური განცხადებები, უბრალოდ ვიდეო ფორმატშიც კი. საქართველოს პრეზიდენტად დასმული კარტოფილა და ლობიო, ეს სალომე ზურაბიშვილი, მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, ეს არის ის ფაქტი, რაც ახლა ყველამ ვიცით, ხო? ეგ არ არის ჩვენი პრეზიდენტი, ეს არის ქართული ოცნების მიერ მოყვანილი კარტოფილებში და ლობიოში გაპრეზიდენტრებული ქართული ენის არმცოდნე ელემენტი, რომელიც მერე ახლა ოპოზიციაში უდგას დღევანდელ ხელისუფლებას. მე ბოდიშვიხტი ჩემი პატარა გოგო ყვირის ამის გამო, მაგრამ იმიტომ რომ ახლა ამისთვის თავი შემეკავებია, პატარა 2 წლის არის და ვერაც ვიცნობიერებს ამ ყველაფერს, ამიტომ აღარ მოვერიდი ამას და პირდაპირ წერ ამ ვიდეოს. წინასწარ ვიხდი ამ ხმაურისთვის, ბოდიში, რაც შეიძლება ამ ვიდეოს უკანახმება დახდეს. გავრცელდა ვიდეო, რომ ცეკვავს ეს ელემენტი, ამ ახა რამდვილი გითხრათ, ამას კი აქვს ნამდვილად სამღერა და საცეკვა საქმე. ხან ბარაბანზე ურტყამს, ხან ქაჯებს გვიძახის, ხან ასე ხელებაწეული ცეკვავს უკან ფონად აქ თანამედროვე შემოქმედების ბრჭყალებში ნიმუშები. აი ესეთი ხაზარაძის დაფინანსებული პოეტები და მწერლები რო არიან პირდაპირ ეთერში, რომ ქალის და კაცის გენიტალიებით ლაპარაკობენ, ეს ყოფილა ევროპა. ჩვენ უნდა განვასხვაოთ ერთი რაღაცა რა. ის ევროპა, რასაც ჩვენ ესენი გვაჯერებენ, რომ ეს არის ევროპული საზოგადოება, ეს არ წარმოადგენს გრიგოლ რობაქიძის ევროპას. ეს არ წარმოადგენს იმ მაღალ ცივილიზირებულ განვითარებულ ევროპას, რომელსაც რეალობაში არის, ახლა ეს გარემო არსებობს და არის, და ნუ დამიწყებს ნურავინ იმის დავას, რა არის ევროპული სახელმწიფო და რას ნიშნავს ევროპული სახელმწიფო და რას ნიშნავს აქაური გამოწვევები. მაგრამ ის, რასაც ესენი თავაზობენ ქართულ საზოგადოებას, ეს ევროპა არ არის. ეს არის, ახლა ვახდენ დეფინიციას, თუ როგორ ევროპის სახელით, ევროპის ქუდის ქვეშ, ამ დომენის ქვეშ რას თავაზობენ ეგენი ქართულ საზოგადოებას. ეს პოლიტიკანები, და კიდევ ერთხელ განმარტავ ამ სიტყვას, რას ნიშნავს პოლიტიკანი. იყო პოლიტიკანი, ნიშნავს პოლიტიკის მეშვეობით იშოვებული და იყო ამ დომენის ქვეშ და დააგროვო პირადი ქონება, არიზრუნო ხალხისთვის, არიზრუნო რესპუბლიკისთვის. და რესპუბლიკა რომაული სიტყვაა და ნიშნავს ყველა საქმეს. რამდენად არის დღეს ქართული პოლიტიკა ყველა საქმე? რამდენად არის? თითოეული თქვენგანისთვის მომინდვია ამის განსჯა. მაგრამ ახლა უბრუნდები თემას. რა აცეკვებს და რა ამღერებს სალომე ზურაბიშვილს? სალომე ზურაბიშვილს ამღერებს და აცეკვებს ის, რომ სალომე ზურაბიშვილი ბაყბაყათებივით თავზე აზის ქართველი ერის ნაშრომ ნაწვალებს. აი ეს არის მთელი უბედურება. და აი ეს თამაშები, ბრძოლები, ინსტიტუციონალური საქართველოში, პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრის ბრძოლება, პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტის ბრძოლება, პრეზიდენტი ხან ოპოზიციის ჯიბეშია, ხან ხელისუფლების ჯიბეშია, ეს არის ევროპული სიმაღლეები? ეს არის ის ევროპული გამოწვევა, რასაც რეალობაში უნდა მოყვეს აღმშენებლობა? ნებისმიერ ევროპულ საზოგადოებაში. მოდი ვილაპარაკოთ ორ რეალობაზე, ორ განსხვავებულ რეალობაზე, ხო? ა პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, ოპოზიცია, ხელისუფლება, პერიფერიული ხელისუფლება, იქნება ეს მერიები, იქნება ეს პრეფექტურები, იქნება თუ ორგანიზმები სახელმწიფოებრივი, ყველა მუშაობს შეთანხმებულად, მიუხედავად თავიანთი განსხვავებული პოლიტიკური აზრისა, მოახდინონ საზოგადოების თანადგომა და საზოგადოების ინტერესების გათვალისწინებით საზოგადოებრივი ინსტიტუტების აღმშენებლობა მათი კეთილდღეობისთვის. დღეს თქვენ უყურებთ ასეთ მოვლენებს საქართველოში? ნუ მე ვერ უყურებ, შეიძლება მე ვიღაცამ ბრალი დამდოს სუბიექტურ ხედვებში, ბრალი დამდოს პირადი ინტერესებით მოქმედებაში. მე არ ვიცი, ახლა გულახდილად გეტყვით, მე ვცდილობ რომ დავიკავო ისეთი დონის ნეიტრალიტეტი ამ საუბრისთვის, რომ ვიყო ობიექტური და ობიექტური სიმაღლეებიდან გამსაჯო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მე არასდროს არ ყოფილვარ თანამდებობის პირი,
ჯარში სხვა თემა არის რა, ძალოვანი უწყებაა და ყოველთვის სუბორდინაციული რუტინის ქვეშ დგახარ და ვიღაცა ზემორჩილება. მე არ ყოფილი პარლამენტის წევრი, არ მქონია ღია საზოგადოებასთან ურთიერთობა თანამდებობრივი ინსტიტუციების გადმოსახედიდან და ამის თქმის უფლება მე მაქვს. დღეს მე ჩვეულებრივი თქვენაერი მოქალაქე ვარ, მით უმეტეს მე მანცხოვებს ის, რომ უბრალოდ ჩემი შეხედულებების გამო მომიწია იძულებით სამშობლოს დატოვება და უცხოვრო პოლიტიკური ტოლვილი სტატუსით საფრანგეთში, უკვე აგერ მეხუთე წელი დაიწყო და გარდა ამისა ვფლობ რა თქმა უნდა ისეთ ინფორმაციებს, სადაც ჩვეულებრივი მოქალაქე არ ფლობს ქვეყანაში ესე დახურულ ინფორმაციებს ეხება საქმე, რომელზედაც სახელმწიფო უშიშროებას ხელი აქვს. გამომდინარე აქედან მე მაქვს სრული ანალიზის უნარი იმისთვის, ვილაპარაკო ამ გადმოსახედიდან. აი ეს რა კურსი მაქვს დაკავებული, ხა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, ვიღაცა ხელისუფლების ჯიბეში ზის, ვიღაცა ოპოზიციის ჯიბეში ზის, ეს მათი პირადი პრობლემაა. მაგრამ როდესაც გულახდილად გეტყვით, რომ მე უყურებ ასეთ იმას, რომ ატყუებენ საქართველოს, ატყუებენ ქართველებს და ჩემი ერე პრეისტორიით აგერ რაც სახელმწიფო ჩამოვაყალიბებ და განვაცხადებ, პრეტენზია სულ მოტყუებულია მის მერე, რაც მის ეროვნულ ხელისუფლებას ტყვია ესროლეს, რაც მოხდა პუტჩი, რაც დახვრიტეს ზვიად გამსახურდია, ზვიად გამსახურდია, დახვრიტეს რეალობაში ამ ნაძირლება და დღეს მისი მკვლელები ხელისუფლებაში ზიან, როგორც აი ეს კობა კობალაძეები, ეს ყარყარაშვილები, ეს შევარდნაძის ნაძირლები და დღეს კიდე წარმართავენ საქართველოს პოლიტიკას და გვიძახიან, რომ აი ესენი არიან ჩვენი ქვეყნის აღმშენებლები. არაფერი არ იცვლება, იცვლება მათი სახეები, იცვლება მათი სიუჟეტური მოქმედებები და ყველაფერი მიდის ისე უმდორეთ და ისე უერთდებით იმ დიდ უბედურების ღერძს, რაც კიდე გვაუბედურებს და არანაირად არ გვაშვენებს. დავიხსენოთ, ვინ არის სალომე ზურაბიშვილი. სალომე ზურაბიშვილი იყო ადამიანი, რომელიც ზვიად გამსახურდიაზე წერდა, მაშინ აკეთა საფრანგეთში იყო ეს ნაძირალა, რომ საქართველოს ზვიად გამსახურდია იყო კავკასიის სადამ ჰუსეინი. და როგორ გამოდის დღეს, როდესაც ეროვნულ გმირად არის საქართველოსი აღიარებული ზვიად გამსახურდია და ეს ნაძირალა ზურაბიშვილი არის საქართველოს პრეზიდენტი. ეს რამდენად თავსებადობაში მოდის, მე არ მომისმენია. არც ერთი განცხადება სალომე ზურაბიშვილიდან, არც ერთი ტექსტური ან ბეჭდური მედიაში არ მომიკითხე, მე თუ მეშლება, მე თქვენ აგერ მომიტანით და დამიდევით და წამაკითხეთ, მე ბოდიშს მოვიხდი ამაზე, რომ სალომე ზურაბიშვილს არა თუ ბოდიში, არამედ სინანული გამოეხატოს იმის გულის. შეცდომები ყველას მოგვდის ადამიანებს, პოლიტიკაში მთავარი არ დაუშვა მომაკვდინებელი შეცდომები. ამ ადამიანმა ყველას და ყველაფერს თავზე გადააფურთხა ზურაბიშვილზე ვლაპარაკობ და დღეს ცეკვავს, რომ აი ევროპელი ქალი და აქედან ეს ენამოტეხილი მისი ძმა, რომელიც საქართველოში გაძღა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა და ეხა საფრანგეთში ზის, აგერ თურმე ქართულისათვის ტომოს ხელმძღვანელი ყოფილა. რომელი ქართულისათვის ტომოს ხელმძღვანელი ხარ? თქვენ აზირლებო, თქვენ ქურდებო ჩემი ერის და ჩემი ხალხის, თქვენ არაკონსტიტუციურად დამჯდარებო და საქართველოს ძალაუფლებაში. რა მნიშვნელობა გამას, რომელი ხელისუფლება იქნება? ქართული ენაც კი არიცით, ქართულად ენასაც კი ვერ აბრუნებთ თქვენს დამპალდა გაწნილ პირში. თქვენ აზირლება, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის მერე ჩვენ აღქმა გქონდეს თქვენი ნორმალური, რომელ ქართულ საქმეს თომოსთანაგან და ქურთიერთობა? ეხლა მე ჩავყვები აგერ ქვევით რა გააკეთე სამგენმა რეალუ, მე არ ვიცი ვის უხარია ეს მოვლენა, მაგრამ ერთი ამიხსენით რა, ვინც ახართ ეხლა, ვინც პრეტენზიებით გამოხვათ ამ, მე თითქოს არ მიხარია საქართველოსთვის ევროპული მომავალი, რომელ ევროპულ მომავალზეა ლაპარაკი? საქართველოს დღევანდელი უმაღლესი სასამართლო სისტემა აღიარებულია როგორც ყველაზე კორუმპირებული, როგორც სანქცირებული მთავარი დემოკრატიული, აგერ რაღა ასეა, მე კი არ მომბობ ამას, ესე არ ევროპისთვის ამერიკა არის წერტილი დემოკრატიის და შუქურა და იქედან როცა არის შენი სასამართლო უწყება სანქცირებული, დაახლოებით ისე როგორც რუსეთში არის ეს, დაახლოებით ისე როგორც ირანში არის ეს. მე არ ვშჩი ამ ეტაპზე, ანუ ირანში და რუსეთში ისინი ცოტა ისეთ სახელმწიფოები არიან, თავის პრინციპს ადებენ და ატარებენ, მაგრამ ჩვენ საქართველოს ხელისუფლება და პრინციპები ცოტა იქეთაკეთ მივდივართ და მოვდივართ. ესე იგი, წარმოიდგინეთ რა, ასეთ ანკლავში, ასეთ სანქციის ანკლავში ზის ჩვენი სამართლებრივი სისტემა და ჩვენ თურმე პერსპექტივა გვქონია ევროპული მომრამხელა ფამილიარობა ყავდეს საქართველოსი უმაღლეს მოსამართლე მუსმურუსიძე ნაბიჭვარი, რომელმაც ქართველ ერს და ქართულ გენოციდს განაჩენი გამოუტანა. როგორ არ გამოუტანა? ეს არის ხო განაჩენი რო გამოქანდა? რამდენი პატიმარი უსამართლოდ დასჭილი, რამდენი ციხეში მოკვდა, რამდენი გვამებად გაიტანეს
და ესეთი ადამიანი და ევროპული პერსპექტივა, ეს არის დიდი ფამილიარობა. ეს არის ძალიან ცუდად დადგმული პოლიტიკური სცენარი ქართული ხალხის და ქართული საზოგადოების წინაშე. ეხლა ის თემა, რომ ეს კანდიდატი სტატუსი აქ თურქეთს, აქ კიდე ძალიან ბევრ ქვეყანას გასული საუკუნიდან მოყოლებული და ისინი ვერ რამაღდნენ ამისმერე და ვერ წავიდნენ ევროპული კავშირის ცივილიზაციის გზისკენ, ეს ცალკე განხილვის საკითხია, მაგრამ ეხლა რასაც კოცები გააკეთებენ ამ ეგრეთ წოდებული სტატუსის მიღებით და რასაც დამართებენ ჩვენსაცოდავ ხალხს და ჩვენსაცოდავ ქართველებს, აი დღეს მინდა მაგაზე მევილაპარაკო. ეს არ არის პატარა საკითხი, იმიტომ რომ ამ სტატუსის ეგრეთ წოდებულმა არსებობამ გააჩინა ახალი მოტივი ევროპული სახელმწიფოებიდან ქართული გენის და ქართული ერის დევნის მოტივები გააჩინა. ანუ რას ვამბობ რა? სადაც, ნუ, ვერერევა ეს ხალხი, ვერერევა არა აქვს მას ისეთი სამოქალაქო შეგნება, ნუ, ხდება სამწუხარო და ასე რა, იმიტომ რომ ჩვენთან საქართველოსი ხო მიზანმიმართულად ებრძვის, ეგრეთ წოდებული ტელევიზია, ჟურნალი, გაზეთი, სამოქალაქო ცნობიერებას ებრძვის, საბოლოოდ მიიღეს ეს შედეგი, რომ ხალხს დაეკარგა იმ შეწინააღმდეგების რეზისტენციის უნარი აღარ გააჩნია. ეს არის, ესა რეალობა, ეს უბედური რეალობა და უკვე როცა ნდობა არ გაჩნდა ერში, როცა თანადგომის გრძნობა არ გაჩნდა ერში, რაც ევროპ სახელმწიფოებს ნამდვილად არ ახასიათებს, ხო? უკვე გაჩნდა სურვილი იმისა, თვითგადარჩენის ინსტინქტი გამოხატონ ქვეყნის დატოვებაში და ამან აიძულა ქართველი ერი და ქართველი ხალხი ასეთი მასშტაბური ემიგრაციისკენ. აი ეს არის პრობლემა, ეს ძალიან დიდი პრობლემა და ამას შექმნა სოციუმი. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოსი დაწებული გერმანია, იტალია, საფრანგეთი, კიდე ბევრი სხვა ქვეყნები, ევროპის, აზიის, კიდე და არაფერს არ ვამბობ ამერიკაში რამდენი არიან, ჩვენ ქართველებმა ვერც იქ ვერ შევძელით, რომ ერთმანეთის გვერდში დგომა გამოქვეყნა და სათანადოთა ჩვენ შეგვეკრიბა ძალა. ჩვენ შეგვეკრიბა სოციუმი, აი როგორც სომხებს აქვს, როგორც აზერბაიჯანელებს აქვს, როგორც ებრაელებს აქვს. აი ესეთი სათვისტომო წესიერი ვერ შევქმენით, იმიტომ რომ საქართველოს უშიშროებამ, რომელიც საგარეო დაზვერვაში დებს იმაზე დიდ ფულს, ვიდრე საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოებაში კონტრდაზვერვით სამსახურში ჩადოს, დებს იმიტომ დებს საგარეო დაზვერვაში, რომ შეისწავლოს აქ მყოფი ქართველები, აქ მყოფი საზოგადოება, რომ შემთხვევით ვინმეს არ გაუჩნდეს სურვილი საქართველოს შიგნით მოახდინოს ისეთი ძალების თანადგომა, ისეთი ძალების დაფინანსება, რომელსაც ექნება ხელი გახსნილი გამოხატოს მისი რეალური სახე და მისი რეალური ძალა. აი რასაკეთებს დღეს საქართველოს უშიშროება ემიგრაციასთან მიმართებაში. ეს მოღალატეობრივი იქმედება. ამიტომ ისინი ყიდულობენ უცხოეთში ეგრეთ წოდებულ სათვისტომოებს. აი ესეთ ზურაბიშვილის ძმარუა, ესეთი ტიპები ყავთ აქ სოკოებივით წარმოჩინებული. გარდა ამისა, ჩანერგილები არიან ეგრეთ წოდებულ სამღვდელოებაში, რომლებიც არიან, აი ვთქვათ, ესპანეთში, რომელიც არიან, ვთქვათ, იტალიაში, რომის ის იქნება, ნუ არ მინდა ხა დავდეტალდე ამ კუთხით, მაგრამ ყოფილი უშიშროების შინაგან საქმეთა სამინისტროს და იმის თანამშრომლები, რომლებსაც გადაფარებული აქვთ ანაფორა თავზე, დღეს წარმოადგენენ ჩვეულებრივ კონგლომერატს ამ უშიშროების და აბა იქ რამე ხوار ხდება, აბა რამე ვარდი ხوار იფურჩქნება იქედან, რომ ქოცებს ვინმე არ დაარტყას, აი ან და ამას ვინ აკეთებს? ეს მეთოდები ძველი ხელისუფლების და ნაციებიდან ადაპტირებულად შემოღებული და გადმოღებული და აწყობილი აქვთ. ისინი არანგრევენ ამ სისტემას, მას ისინი მიყვებიან ამ რგოლს ჩვეულებრივად, რომ ძალაუფლების და მანკიერი ხელისუფლების შენარჩუნება რამენაირად არ მოხდეს იმ ღერძიდან გადასვლით, რომელმაც შეიძლება მათ ძალაუფლება წაართოს ან რაღაცა დისონანსი შეიტანოს მათ ყოფაში. ჩემოოქროვებო, ჩემოკარგებო, მე ახლა ბევრი ახლა უყურებს ამ ყველაფერს, ბევრი მოგვიანებით ნახავს და ამიტომ მინდა გულახდილად გითხრათ, რომ უამრავი ქართველი დღეს გამომდინარე იქედან, რომ საქართველოს ხელისუფლებამ განაცხადა, რომ თურმე მათთან ყველაფერი კარგად არის, მათთან ყველაფერი მშვიდად არის, რომ იდეალურია ჩვენთან ცხოვრება, მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება, რომ განსაკუთრებით ეს ძალიან მტკივნეული მომენტია მათთვის, ვინც სამკურნალო კუთხით აქეთი იმყოფება. იმიტომ რომ არ არის ის რთული, შეიძლება პოლიტიკური მოტივებით გამო ორი ფეხი კონდეს, ორი ხელი კონდეს, ორი თვალი კონდეს და ნუ იძულებული იყო დატოვო შენი ქვეყანა, იმიტომ რომ იციან, რომ შენ მოკლავენ შენი აზრის გამო. ეს სხვა მომენტია რა. ნუ იძულებით გიწევს სხვა ქვეყანაში ცხოვრება, ბრძოლა გადარჩენისთვის და ეს სხვა რეზისტენცია და სხვა პრობლემებია, მაგრამ
სხვა მომენტია აბსოლუტურად, როდესაც ეკო მიგრანტი ხარ და შენ ქვეყანაში არ გაგახარეს, ვერ შეულობ ეკონომიკურად, ვერ არსებობ, წამოდი და ორი ხელი გაგორი ფეხი გაკთა გადარჩი. სხვა მომენტია აბსოლუტურად, როდესაც შენ განწირული ხარ სიკვდილისთვის, იმიტომ რომ შენი ჯანმრთელობა ამ ყველაფერს ვერ უძლებს და ყველა ინდივიდი ვართ ხალხო. დედა შვილიდან შეიძლება განსხვავებული იყოს, ძმა ძმიდან შეიძლება განსხვავებული იყოს, мама შვილიდან შეიძლება იყოს განსხვავებული. ეს ნორმალური ფაქტია, мама დედიდან იყოს შეიძლება, ბიოლოგიური მოცემულობა არის ეს, ხო? და ნუ ის რო საქართველოში განაჩენი იყო, მათი იყოფნა, მათი დარჩენა, რამდენი ესეთი ფაქტი ვიცი, რამდენი ფაქტი ვიცი, რომელიც იძულებული ემიგრაციის მერე გადარჩნენ აქაური მკურნალობის მერე და წამოვიდნენ და ბევრი კიდე ალბათ წამოვიდოდა, მაგრამ დღეს საქართველოს ხელისუფლებამ საკუთარ მოქალაქეებს უთხრა ესეთი რაღაცა პირდაპირ. ჩვენ თქვენ გაგწირეთ ამ ქვეყანაში ჩვენთან, იმიტომ რომ თქვენ ამ არა გაქვთ მკურნალობის საშუალება და უფლება და ჩვენ ამაში ფულს არ ჩავდებთ და არ მოგეხმარებით, ან თუ გავაკეთებთ ამას, გავაკეთებთ ისე, რომ პირდაპირ ეს იყოს თქვენი ხელმოწერა სასიკვდილო განაჩენზე საქართველოში, თქვენი ეგრეთ წოდებული მკურნალობის, და კარგად ვიცით რაც გააკეთეს ამათმა ეგრეთ წოდებული კორონას თემაზე, ხალხი რო ძალით დაყოცეს და მერე მეორე კიდე ხალხი წამოსული ასეთი პრობლემებით ევროპაში თვით გადარჩენის მიზნით ვინც იყო, იმათაც კი წაართვის იმედი აი აქ არსებობის და გადარჩენის, იმიტომ რომ მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება, რომ საქართველო საკ ევროპული რაღაცა მომავალი და როგორი მომავალი ამაზე კიდე გელაპარაკებით და ვსიოდ ადექით ვიძია და წადით თქვენ ქვეყანაში, აქ რა გინდათ, იმიტომ რომ თქვენ ქვეყანა ყველგან მკურნალობთ, თქვენ ყველგან ქშველით, ყველგან გადაგარჩენთ, ახლა დაფიქრდით რა, დაფიქრდით, ნუ შეხედავთ ამას მარტო, აი ბიზინა ივანიშვილის, გომელაურის და ამ ნაბიჭრების კიდე ნაცების, კოცების და ესეთი კონგლომერატის და ეგრეთ წოდებული ოპოზიციის გადმოსახედი და ნუ შეხე, მე ჩემ კრიტიკაზე არ ვლაპარაკო, მე მაკრიტიკებ, გინდა მოგწონდეთ, გინდა და არ მოგწონდეთ, რაც გინდა ის მიწოდეთ, მაგრამ აი თქვენი ნათესავები რო იყვნენ, აი კიბოთი დაავადებულები, რომელი სტადიები არ ჩარჩა მოუყვები ახლა მაგად. მე ვიცნობ აქ პატარა ბავშვი იყო განწირული იაშვილის კლინიკიდან, განწირული ფშო ხელი ჰქონდათ უკვე მოწერილი სიკვდილზე და წამოვიდნენ აქ და ისე განკურნეს საფრანგეთში, რეციდივიც კი არ დაუწერეს, ეგ რეციდივი ის არის, რომ შეიძლება ოდესმე ამ პრობლემამ თავი ამოყოს მის ორგანიზმში. ესეც კი ისე განკურნეს და ისე დადეს ბიოლოგიურად ეს დასკვნა. როდესაც დედას და მამას აქ იმის იმედი რომ მის შვილს აი ესეთი უბედურებიდან წამოიყვანენ და გადაარჩენენ ამ იმ რა, აი როგორ უნდა გაჩერდეს მის ქვეყანაში, სადაც იციან, რომ აი დროს ეუბნებიან, რომ შენი შვილი იცოცხლებს 4 წელი, 5 წელი, 3 წელი, 2 წელი, 6 თვე. და როგორ შეიძლება ეს იმედი წაართვა რომელი ფსევდო მომავლის სახელით? ნუ რა, ნუ დამელაპარაკება, ახლა აქ მე ქვეყნის ინტერესებზე და ეს მაღალი გამოწვევები და მაღალი ვისთვის არის ეს ევროპული მომავალი, ესეთი ბრჭყალებში ევროპული მომავალი? ვისთვის არის? გომელაური შვილისთვის არის, ივანიშვილი შვილისთვის არის, ღარიბაშვილი შვილისთვის არის, სესიაშვილი შვილისთვის არის, კობალაძი შვილისთვის არის განსხვავებული კანონი, კაც რომ მოსაკლავად გაეკიდა და ინაცულად იმისა, რომ მკვლელობის ცვლილობისთვის ციხეში ჩაესვათ, ხულიგნობის გულისთვის ციხეში, იმიტომ რომ შედარებით იმაზე მოკლე არის სისხლის სამართლის სასჯელი. ესეთი კანონის განსხვავებები, ესეთი სოციალური განსხვავებები იწვევს თუ არა ჩვენი როგორც სახელმწიფოს დანგრევას და როგორც სოციუმის მოსპობას? ამას ვლაპარაკობ მე, ახლა ვიღაცას მოსწონს ეს, ვიღაცას არ მოსწონს ეს, მე ვერავის ვერ ვაიძულებ ეს მოეწონოს, მაგრამ როდესაც იმ ორგანიზმში, რასაც სახელმწიფო ქვია, ჩემთვის კანონი განსხვავებულია ვიდრე სხვისთვის, იმიტომ რომ ის არის ღორი და ეს ღორი ითვისებს, უზურპაციას უკეთებს ხალხის მიერ აღიარებულ ძალას სხვადასხვა დომენის და კოლგის ქვეშ, ხო? მე არ მინდა ვიცხოვრო ესეთ სახელმწიფოში, ის ჩემი სამშობლო არა, ასეთი გაგებით საქართველო, მე ესეთი საქართველო არ მინდა სამშობლოთ რა, მაგრამ ეს არის ჩემი გამოძახილი, ჩემი როგორც ერთი ადამიანის გამოძახილი და უამრავი ადამიანი აქეთკენ აი ამ დონემდე რომ მივიდეს, რომ საკუთარი სიტყვა აღმოთქვა, საკუთარი ძალა გამოაჩინოს, სიტყვით გამოაჩინოს ეს, ხო? ამისთვის არ კმარა განათლება, არ კმარა ცოდნა, არ კმარა გამოხატვა, არ არიან ადამიანები, რომლებიც მის პრობლემებს მიიტანენ საზოგადოების ყურამდე. არ არის მედია, არ არის ჟურნალისტიკა, არ არის საზოგადოება, არ არის ის თანამდგომი ელემენტები. ტელევიზიაზე არ ამაკ ლაპარაკი, ამას წინა დაგერ მე ვდებ ჩემ გვერდებზე. და ბოდიშ ვიხდი ახლა, მე ახლა შეიძლება ვიღაცა ითრგუნება ამის მოსმენით, მაგრამ მე დავდევი ჩემს გვერდზე ვიდეო, სადაც ორი, მე არ ვიცი იმას ქალებს ვერ დავარქმევ, ორი ელემენტი, ორი მდედრი გამოსული ტელევიზიით არჩევს
იმას, რომ აი ვიღაცა დედაკაცი მამაკაცს როგორ უყობს საშოში ხელს და ეფერება კლიტორის თავს და ამითი ხელი უსველდება თუ რაღაცა, აი ამას უძახიან პოეზიას უძახიან ამას. ამას უძახიან პოეზიას. და ამას აფინანსებს ხაზარაძე. ამას აფინანსებს ნაძირალა დღევანდელი საჯარო ბიბლიოთეკის ხემზღვანილის ნაბიჭვარი რო არის უშიშროების ყოფილი აგენტი მემაგის დედაშევეცი და ლევან ბერძენიშვილის თანადგომით ხდება ამ ყველაფრის დაძრა და ამას უძახიან ეს ქმნის თურმე ქართულ კულტურას. და როდესაც ვიჯუამთ კულტურაში ქართველები, როდესაც ვკარგავთ თვით იდენტობას, თვით ჩვენ სახეს ვკარგავთ, იმ სახეს, რომელიც ჩვენ გვიქმნის ისტორიას, და ისტორია არის თითეული ჩვენგანი სარკე, ხო? ყოველ შემთხვევაში მე მივდივართ გათიშვის, გაყოფის და განადგურების გზამდე. მე არ ვიცი, ვის უხარია დღეს ეს, რომ ქართველს წაერთვა უცხოეთში ერთადერთი ხსნის გზა. მე იმ ავადმყოფებზე ვლაპარაკობ ჯერ, თორე იმ ეკომიგრანტებზე, იმ პოლიტიკურ დევნილებზე, რომლებმაც ვერ მოახერხეს ევროპაში თქვათ ხო თვით დამკვიდრება ან საკუთარი პრობლემების დადება და ასახვა, ეხა ყველა ჩემსავით ვერ იბრძვის თავისთვის, ნამდვილი გითხრათ რა, მას ამის არ ჩანსი არა, გარცოდნა არ ყმარა და არ თანადგომა არ ყმარა. მე გულახდილად ვიტყვი ამას, გავიარე აბსოლუტურად ყველა გზა, ყველა გაჭირვება გავიარე და ზუსტად ვიცი რას ნიშნავს ემიგრაციის ტვირთი. არც ეკომიგრანტი არ ყოფილო, არც სამედიცინო კუთხით არ მქონია პრობლემები, მაგრამ ის რთული გზა მე რომელიც გავიარე, შეიძლება არც ერთ მათგანს არ შეხვდეს. გარდა იმისა, თუ კიბოთი არ არის ავად და იცის, რომ 6 თვეში, 5 თვეში და 1 წელიწადში არ მოკვდება რა. მე სხვა გამოწვევები მქონდა და მე მაქვს ამაზე ამის ლაპარაკის უფლება, იმიტომ მე დღესაც ვნახე, ქართველები ატირებულები არიან ეს ადამიანები, სერიოზული ფიზიოლოგიური პრობლემებით არიან. და მეუბნებიან, რომ გაგუთიშეს საბუთები, ვერაფერს ვერ ვამბობთ, ვერ გამოვხატავთ ამ ყველაფერს, იმიტომ ძმა გადამირჩინეს, დედა გადამირჩინეს, ახლობელი გადამირჩინეს, ეს გადამირჩინეს, რა გვინდა ჩვენ ამ სახელმწიფოსთან? რატო აი ჩვენმა ხელისუფლებამ ზურგში დანა დაგვარტყა? ეს ად არის ეხლა სალომე ზურაბიშვილის ძმა? რატო არ გამოდის? რატო არ მიდის კარავში ამ საცოდავ ხალხთან, რომლებიც უსახკაროდ არიან და რატო არ აღუთქვამს მათ დახმარებას? რომელისათვის ტომოზეა ლაპარაკი? რომელისათვის ტომოზე? რომელიც ორნაწილად ყოფს ქართულ საზოგადოებას ევროპაში საბუთიანებად და უსაბუთოებად? ეს არის ქართულისათვის ტომო? ეს ვის ინტერესში შედის? ეს ქართული ერის გამოძახილის ინტერესი არის ეს? ამიხსენით, მე შეიძლება მეშლება და აი ვინც მიყურებს თქვენ და ბევრი შემხედავს ახლა და აქეთ უყურებ კიდე უფრო საძაგელ მომენტებს, მე არ ვიცი ჩემოკარგებო რა. მე ახლა ბევრი მე კიდევ ვამბობ რა, მე არა მაქვს პრობლემა ჩემ პირად შეურაცხყოფას ავიტან, მაგრამ ჩემი ერის ასე ტანჯვას ვისი გულისთვისაც მე გავხდი ჩემი ერიდან დევნილი და მე მართლა მიჭირს აკოფნა რა. არავინ არ იფიქროს რომ მე აქ დალხინებულად ვცხოვრობ, მიუხედავად იმისა სოციალურად შეიძლება მე ამტკიოდეს და ამციოდეს და არ მიჭირდეს, მაგრამ რა თქვამია რა, ჩვენ არ გავცლი სალსაკლდეებსა ხო სხვა ქვეყნის სამოთხეზე და მიჭირს მე ამის ლაპარაკი ძალიან, ამის ატანა მიჭირს მე და ამ ასეთი დამოკიდებულება რო ამ ხელა დიფერენციაციას უყურებ ჭეშმარიტებასა და ტყუილს შორის ხო ევროპის სახელით როგორ ხდება ქართული ერის განადგურება ხო, მე ეს ყველაფერი სერიოზულად მტკიო და სერიოზულად მიჭირს. რა გითხრათ რა, საქართველოში არის სხვა ევროპა და იქ სადაც მე ვცხოვრობ ეს არის სხვა ევროპა, სხვა საზოგადოება, სხვა ღირებულებები და მას იმ ევროპასთან არანაირი კავშირი არ აქვს, რომელსაც კობახიძე იძახის, რომელსაც ზურაბიშვილი ქთავაზობთ და რომელსაც კიდე ბარეორი მაქ არქმევს რაღაცა თავის იმ ხალხზე არ ვლაპარაკობ საერთოდ, ამ ვაშაძეებზე, ამ საზიზღარ საზოგადოებაზე. მე კიდე ერთხელ ძალიან გთხოვთ ყველას, რომ გულთან მიიტანოთ ის რეალობაში როგორც არის და არა როგორც ეს და ფოტოშოპებული ეგრეთ წოდებული სიუჟეტები, ვაშაძე როგორ ჩადის თეთრ სახლში, ვიღაცა იქ ამერიკელი როგორ აცილებს, მე როგორ გაუღებენ კარებს, მე როგორ გამოხტება სააკაშვილის ერთი ნაშა, მეორე ნაშა, მესამე ნაშა. ეს არის სხვა საქართველო ადამიანებო, ეს სხვა პროდუქტია, სხვა კონტენტია, რომელსაც ჩვენ ქართველებთან და მის ყოფასთან და მის ბედთან აბსოლუტურად არაფერი არ გვაკავშირებს. რეალობა რაში მდგომარეობს, იცი? 40%-ით გაიზარდეს საპარლამენტო კონგლომერატმა, ამ ჯგუფმა, ამ როგორ გითხრათ, ამ სექტის წევრებმა ხელფასები და პენსიონერს 20 ლარი მოუმატეს პენსია. ეს დაახლოებით როგორი შედარება არის, იცი?
აი პენსიონერს 20 ლარით მოუმატეს პენსია და აი ვიღაცა გამოსირებული იქ პარლამენტში როზის და პულს აი ესე ხელს აჭერს, აი ამ პულს ასე რომ დააჭერს ხელს, აი ესე რომ დააჭერს ამ პულს ხელს, ხო? აი იმას იმის პენსიამ, იმის ხელფასმა მოიმატა და გახდა 10000 ლარი. და იქ ახლა მე არ მაქვს ლაპარაკი იქ ვინძის, რა ქვია, პაპუაშვილები და ისინი როყავთ იმათი პირადი ხარჯები, კომიტეტის თავმჯდომარეები და მაგათი მანქანები, მაგათი მოადგილეები, მაგათი ყავის მომდუღებელი 1, ყავის მომდუღებელი 2, ყავის მომდუღებელი 3, მაგენს რა ხელფასები დაუნიშნეს, მე კიდე მაგაზე არ ვლაპარაკობ. მე ვიძიებდი ამას, მე ვიყავი ჩართული ამ ყველაფერში, მე მაგ დღემდეა მაგის ინფორმაცია, მაგრამ მე რა უქნა, ეს არის ის რეალობა, რა რეალობაში ჩამაგდეს და მე დღეს იქ რო დავრჩენილიყავი, ბარეორი რო ამბობს. კარგი, ა შორიდან ყველი შენი დედა შევეცი, მაშინ სად იყავი საქართველოსში რო ვიყავი და ამათ იმას კარებებში რო უხტებოდი და წიხლი დუღებდი იქ, გინდა პარლამენტში, გინდა თავდაცვის სამინისტროში, გინდა იმ სახალხო დამცველის აპარატში, მაშინ იჯეკი შენი დედა მოწყენა, დედა შენის კაბას ემალებოდი იქ და გამოსვლა არ გინდოდა ქუჩაში. და თეატრის ყურება აღიქვამდი იმას, რასაც ვაკეთებდი ჩვენ. აი ეს არის რეალობა. და დღეს გამოდიხარ აქ და თურმე ჩემი სიტყვა არ მოწონს, ბარეოს, აგერ დამეხატეთ, ვისაც არ მოგწონთ მართალის სიტყვა, რა. დღეს თუ რეალობაში ვინმეს აღიზიანებს მართალის სიტყვა, აღიზიანებს ან ეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, ან ქართული ოცნების წარმომადგენლებს. ეს როგორც ის შეუდავებელი რეალობა არის. ეს სხვანაირად არ გაიგება. სად არის ახლა? რატო არ გამოდის ის ალეკო ელისაშვილი, ის არჩეიჯო ალეკო, ვითომ ოპოზიციაში როდგას და ვითომ მაგარი ბიჭირო? ხელფასების გასა მოგეწონა ალეკო კუტურჯან, შენი დედა შევეცი შენი? აი აქიდან გელაპარაკები, შენ ხო მაგარი ბიჭი ხარ, შენ ხო უკრაინაში იბრძოდი, შენ ხო პარლამენტში თეატრებს დგამ ხან, მარჯვენა ბეჭით იწევი ხან, მარცხენა ბეჭით იწევი? სად არის ის ხიდაშელის პარტიის წევრი ძუკნა ქალები რო არიან, ან ის კიდე რა ქვია კავკასიაზე გამოსირებული როჟის აკუბარდია მისი შვილი, თეონა აკუბარდია მაგის დედა შევეცი? მე რატომ არ გამოდის და რატომ არ ამბობს, რომ ეს ახლა არ არის ნორმალური, არ არის მისაღები და ასე შემდეგ? რატომ ამ ყველაფერზე არ ლაპარაკობ? ა მოგწონთ ხელფასები? მაღალი ხელფასები კაია? კაია ხო მაღალი ხელფასები? 10000 ლარი რატო ცუდი ფული არ არის? ახლა საქართველოში 10000 ლარი მაგალითად. ეს არის ის ევროპა, რომელსაც თქვენ საზოგადოებას თავაზობთ. ეს არის ის ხალხი, ეს არის ის დაჯგუფება, რომელმაც მიითვისა სახელმწიფო სახელად საქართველო. მე ამაზე მაქვს ლაპარაკი. ეს არ არის რესპუბლიკა, ეს არ არის უკვე ყველა საქმე. ეს არის ამ კონკრეტული ჯგუფის საქმე, რომლებიც ვეტერანთა დეპარტამენტში, ოპოზიციაში, თავდაცვის სამინისტროში, ყველგან აღარ დარჩა არც ერთი ადგილი, რომ ყველგან არიან მოთავსებული და გაყოფილი აქვთ ეს, გაყოფილი აქვთ ეს ყველაფერი. სად არის ხალხი? სად არის საზოგადოება? რომელი ერი საქართველო აღარ არის დარჩა ფუტურო, გამოფილტრეს. გამოფილტრეს, შეძურნენ აი ასე შიგნით და ლაპარაკობენ საქართველოს სახელით. ასე იყო ისტორიულად, როდესაც მოკლეს ამათმა საქართველოს ლეგიტიმური პრეზიდენტი ზუიად გამსახურდია და მის მერე მოყოლებული დღემდე ასეა. საქართველოს ზუიად გამსახურდიას მერე არ ყოლია პრეზიდენტი, რომელიც მის ხალხზე რეალურად იმსჯელებდა და იზრუნებდა. ჩვენ დავაქვემდებარეთ ჩვეულებრივ მარიონეტიზმს. რა მნიშვნელობა აქვს მე? რუსეთი დამიდგება იმათ, რა ქვია, ბაბაია თუ დამიდგება, ამერიკა თუ დამიდგება რომელიმე ევროპული სახელმწიფო. თუ მე მონობაში მამყოფებს, ჩემთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს თუ ჩემ მიწას გაიყოფენ, თუ ჩემ მიწაზე მე არ ვიქნები ჩემი ერის мама პატრონი და მფარველი და არ ვიცი მამასახლისი. აბა მე მაშინ რა თმინდა ეგეთი? რა თმინდა მე ეგეთი სახელმწიფო? მე ჩვენ ქართველებს ქონია პრობლემები, განა არ ქონია, ისტორიულად ისეთი პრობლემა ქონია, ესე დავდიოდით რა, იყო მომენტი რა. მარა ყოველთვის გვერთიანებდა რა ის ძალა, რომელსაც ერქვა ჩვენი სარწმუნოება. დღეს ად არის ეს სარწმუნოება? ეს სარწმუნოება ჯიპებშია გაყიდული. ეს ამაზე თუ ვინმე რამე სიტყვის, ო შე არა მორწმუნე, შე მწერო პატრიარქის, შე მწერო იმისი, რა ქვია, ეკლესიის. სიმართლის თქმა, როდის მე გახდა მტრობა ან ეკლესიის ან პატრიარქის? რა ეს ასე არ არის? რა ჩემთვის გახდეს მისაღები, რომ საპატრიარქოს პრესამსახურის უფროსმა მისი შვილის სახელზე გადააფორმა საპატრიარქოს ქონება და მის შვილს გაკეთებულია წოდებული არასამთავრობო შუპსუები, რომლების სახელიც ბუნაგია ბრჭყალებში?
და ესეთი ხალხი, რომელიც მილიონებს იღებენ სასულიერო მიმართულებიდან, სახელმწიფო ინსტიტუციებიდან, მათ არ უჩნდებათ იმის სურვილი იბრძოლონ ამ ხალხის ერის გადასარჩენად, პოტენციალის გულისთვის. და ეს წარმოადგენს ერთ დიდ ტბას გაღრწნილების, რომელსაც მნიშვნელობა არ აქვს საქართველოს რომელ გაერთიანებაში იქნება. მთავარია ის გაერთიანება, რომელიც მათ პირად სოციალურ მდგომარეობას უკეთებს, კოლგას, ის იყოს მთელი, მას არ შეეხოს არაფერი. ამიტომ მე არ ვიცი ახლა, მე არ ვიცი ეს მომავალი, რომელიც ამ ხალხს ასე აჟიტირებს რა. მე მინდა დავსვო ესეთი შეკითხვა. ჩვენ აფხაზეთი დავიბრუნეთ? ჩვენ ოს ძმებთან ცხინვალში მივედით? მიგვესვლელება იქ? მოგვესვლელება? ჩვენი ტოლვილები დავაბრუნეთ ამ ჩვენს ძირძველ მიწებზე? აბა რა გახარებ, რა გაცეკვებს, აბა ზრუნების უსვეუბნები, რა გიხარია? თქვენი ნება არის, როგორ ძგნებავთ, სადაც ძგნებავთ და რა ვითარებაში ძგნებავთ, გამოხატოთ თქვენი პოზიციები, მაგრამ ასეთი დაქცეული ერის შვილები, მე არ ვიცი, ფოტო გავრცელდა და როგორ უჭირს ქართველ კაცს იმ ოკუპირებულ მიწაზე, მამას, ქართველ მამას, რომ აკურდით იმ კაცის ხელებს, იმ კაცის სახეს, იმ კაცის ფეხსაცმელებს და შეხედეთ მერე კახი კალაძეს, შეხედეთ მისი ოჯახის წევრებს, შეხედეთ იმ ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტიკას, რომელიც ერთ სიტყვას არ ამბობს აი ამ ხელა შედარებაზე. ერის დაქცევა როდის იწყება, იცით? ერის დაქცევა იწყება მაშინ, როდესაც ის რეალობიდან გაემიჯნება ხოლმე რა. და ვიღაცა გამოვა და იწვის ამას, რომ აი ესეთი რაღაცის შედარება, როგორ შეიძლება კახი ყოველთვის მდიდარი იყოს? მდიდარი შეიძლება იყოს და იყოს იქ, სადაც უნდა ყოფილიყო. პრეტენზიები არ გვექნება, მაგრამ როდესაც სახელმწიფო სათავეში მოდიხარ და დაკავებული ხარ იმითი, რომ საზოგადოების წინაშე იპოზიორო როგორც მეძაუმა რა, ხან ერთი კოსტუმი გაცვია, ხან მეორე კოსტუმი გაცვია, ხან ერთი აჭკები გიკეთია, ხან მეორე აჭკები გიკეთია, ხო? და ცდილობ რაღაცის ყურადღების მიქცევას, არა სახელმწიფოებრივად, ხო? და შენ ერი ხედავს ამას რა, რაც არ უნდა წაართვან ერს იმის უნარი, რომ მივიდეს იქამდე სიმართლე. ერი თვითონ იწყებს უკვე ამ სიმართლის ძებნას და უყურებს ამხელა დიფერენციაციას სახელმწიფო მოხელეებსა და მის ბედშორის, ხო? და არ მიაჩნია ეს ნორმალურად. აბსოლუტურად ნორმალურად არ მიაჩნია. ახლა ისიც მამა, აქეთ ენგურს, აქეთ საქართველოდან, რომელიც მე არ შევეხები მიშულებს, ან რატო უნდა შევეხო კაცო? იმ კაცმა თვითონ თუ იშოვა მისი ფული და მიშულებს კარგადაც ხოვრებს, ეს კარგი, ეს რამდენი ბავშვი ცხოვრებს საქართველოში კახი კალაძის შვილებივით, ეს მხოლოდ მისასალმებელია. მაგრამ ამის ტრანსლირება იმის ფონზე, რაც ენგურს იქეთა საქართველოში ხდება რა, ჩემთვის მიუღებელია აბსოლუტურად რა. და ამას თავი გაანები, რასაც უყურებთ აგერ ღარიბაშვილის შვილთან მიმართებაში რა, ეგ რო გაისროლა საკუთარი შვილი ამერიკაში და ვითომ დაკავებულია იმითი, რომ რაც ფული შემოდის რა, პრემიერ მინისტრის სულ იმ ფულზე ცხოვრობს მისი ცოლშვილი, მე მაგის დედა შევეცი, მე ღარიბაშვილის რა. და ეს ნორმალურია, ეს მისაღებია, როცა აი ეს გაჭირვებულ მდგომარეობაში უწევს ქართველერს ცხოვრება და გაუბედურება მისი ყოფის და მისი მდგომარეობის. ეს არ არის ნორმალური არანაირად და ევროპული ბედი და ევროპული მომავალი. გითხრათ რა არის ევროპული მომავალი? ევროპული მომავალი ის რო არის, რო ვერც ერთ პენსიონერს აქ ვერ ნახავთ მოწყენილს ღიმილის გარეშე. ევროპული მომავალი არის ის, რომ არც ერთ პენსიონერს ყველდღე დღის არ ეშინიათ. ევროპული მომავალი არის ის, რომ არც ერთი პენსიონერი გაჭირვებულთა და უპოვართა ლუკმას არ ჭამს აქ საფრანგეთში. და გარდა ემიგრანტისა, მე იქ არავინ არ მინახია. არც ერთი ფრანგი არ მინახია მე, რომელიც უპატრონო და თავშესაფარში ლუკმას ჭამს. და ეს რატო იცი? იმიტომ, რომ მას ზურგს უკან უდგას სახელმწიფო, რომელიც ახდენს მის ეკონომიურ დაზღვევას, ფინანსურ დაზღვევას, სახლის ქირის გადახდას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მის ღირსეულ მომავალს. და მე იმას არ ვლაპარაკობ აქ უპატრონოთა თავშესაფარში, რომელიც ვითომ არის სახელად უპატრონოთა თავშესაფარი, როგორ ცხოვრობენ მოხუცები, ეს არის ცალკე სამოთხე. გეყოთ კოცებო რა, გეყოთ კოცებო. სოსო მაკარაძე, შენ დედას შევეცი პირში, აი რასაც მიწერ მაგის გულისთვის ახლა რა.
აი ერთ-ერთი მაკარაძე, ვინც ვიცი, თავდაცვის სამინისტროში, ეს ის არის, რომელმაც საკუთარი მასწავლებელი გამოაგდო თავდაცვის სამინისტროდან, პოლკოვნიკი ელგუჯა ურუშაძე, იმიტომ რომ თავის დროზე ორიანი ჰქონდა დაწერილი და შემდეგ ეს დედამოტყნული მაკარაძე, აი ამ ნაბოზურის ახლობელი რა, იქ გახდა განათლების სარდალი და დღეს დაინტერესებული იმითი შემოვარდებიან აქ და უწმაწურ სიტყვას დამიწერენ და გავარდებიან. პასუხი ხომი იღე და კიდე მიიღებ შენი დედამოტყან. აი შენაირები ჩემი მთელი ცხოვრება, რაზეც ვიბრძვი და რისი გულისთვის ვიბრძვი, ეს არის თქვენაირების დედის ტყუნა. ჩანერგილებო, თქვენ აი თქვენ საზიზღარო არსებებო რა, რომლებმაც წააქციეთ მიზან მიმართულად ჩემი ერი და ჩემი ქვეყანა. უბრალოდ იცი რა არის, ღამე ვერ ვიძინებდი, არ დაგიმალავთ რა. ძალიან მიჭირდა ის, რომ მიარსება და მეცხოვრა ჩემ ქვეყანაში იმ მორალით მიარსება და მეცხოვრა, რომ მე თქვა, რომ მოდი რა, მე ხო კარგათა ვარ რა და ხვალდაზე ისე გავაგრძელებ ყოფას რა, რომ ვითომ ჩვეულებრივი ის არის, რა ქვია, შემთხვევა არის. მე ამას ვერ ვაკეთებდი, არ დაგიმალავთ რა. ვერ ვაკეთებდი ერთი პატარა, იმიტომ რომ ვიცოდი ხვალდაზე ყველაფერი ჩემთვის რეზისტენცია იყო, არ ვიცი ახლა ბოდიში სიხდის რატო იხდის ის გულისთვის, თუ შეგეშალა, მაშინ ჩათვალე, რომ შენ მიმართულებით არ ყობილა ეს ყველაფერი. მე ვიცი თქვენი ტაქტიკა, უშიშროების ტაქტიკა, თქვენ რას აკეთებთ. არასდროს მე სანამ ესენი აკეთებენ საქართველოს განადგურება, საქართველოს მოსპობას, თავიანთი შვილებით, ნათესავებით, ცოლებით, ბიძაშვილებით, საყვარლებით რა, მე არასდროს ჩემ სიტყვებზე ბოდიშს არ მოვიხდი და მე ჩემ სიტყვებს უკან არ წავიღებ. როცა აი ამათ პოლიტიკას ეწირება ქართველი ბავშვები, ქართველი ქალები და უსუსური ქართული საზოგადოება, უსუსური განადგურებული ქართული საზოგადოება, გულახდინათ გეუბნები. მე მაგ გული მტკივა ამის გამო, იმიტომ რომ მე ვარ გენეტიკით ქართველი. მე რაც შანსი არ უნდა მქონდეს იმისი, რომ გავხდე რომელიმე ქვეყნის მოქალაქე, ვიცხოვრო უკეთესად ვიდრე ოდეს მე საქართველოში ცხოვრობდი, მე ვერ შევცვლი ჩემ იდენტიფიკაციას. მე გენეტიკით ქართველი ვარ, მე ასე დავიბადე, მე ასე მოვკვდები. და თუ მე შევწყვეტ ბრძოლას ჩემი ერის და ჩემი საზოგადოებისთვის, იქ დამთავრდება ჩემი პიროვნებაც. მე ყოველთვის ასე, მე აღმზარდეს ამ მორალით, ჩემი წინაპრები იბრძოდნენ ყოველთვის საქართველოსთვის, როგორც აგერ აფხაზეთის ომის დროს, ისე სამაჩაბლოს ომის დროს, როგორც უფრო კიდე რუსეთის წინააღმდეგაც. ჩემი ბაბუები, ჩემი ოჯახის ცნობიერებაში რაც არის, ეს არის წინააღმდეგობა და ბრძოლა ქართული დემოკრატიისათვის და ჭეშმარიტი თავისუფლებისთვის. მამა ჩემი დისიდენტი იყო, მამა ჩემი დაჭრილი იყო კგბ-ს მიერ იმის გამო, რომ დისიდენტი იყო და ეროვნულ ლიტერატურას არცელებდა. მე, ჩემი ძმა, ჩემი მეტი რა უნდა ვქნათ, ომის მონაწილეები გავხდით, ახლა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ სხვა პრეისტორია არ გაგვაჩნია. აი ამას ვიტყვი მე. დაარჩენ ახლა ვინ გამოვა და ვინ შემაგინებს და ვინ გამლანძღავს, მე არ მაინტერესებს რა. რა პასუხს აძლევთ იმ ადამიანებს, რომლებიც თქვენი ეგრეთ წოდებული აღმშენებული საქართველოს და აღმშენებლობის საქართველოს გზაზე დგომის შემდეგ დარჩნენ აი ამ საზარელი განაჩენის წინაშე, სასიკვდილო განაჩენის წინაშე? რას იზამთ? დაგვანახეთ თქვენი რეალური სახეები. თქვენ ბიჭო ის ხალხი ხართ, კიბოიან ადამიანებს გადასხმას რო არ უკეთებთ იმის გამო, რომ ფული ამ რიცხვიდან ამ რიცხვში უნდა გადაირიცხოს. მე გულახდილად გეუბნებით რა, მე ვერც ფრანგერს, ვერც გერმანელერს, ვერც შვეიცარიელ ხალხს ვერავის ვერ მოვთხოვ, რომ ქართველი ხალხი გადაარჩინოს. ქართველ ხალხზე ბრძოლა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს ხელისუფლების ვალდებულება. ეს მხოლოდ მათი ვალდებულება არის. დანარჩენის არის კეთილი ნება ეს ყველაფერი, მაგრამ რასაც მე აქამდე უყურებდი, რასაც მე აქამდე ვხედავდი, აი ამ ორგანიზმებს, რეალურ ევროპულ სახელმწიფო ორგანიზმებს, ხო, არ ჭირდებოდათ იმის დაძახება და იმის ძახილი, რომ აი მაგალითად კაცი გადაარჩინეთ. საკმარისი იყო მარტო სამედიცინო დასკვნა ადამიანის სახელი და გვარი, თუნდაც მას არ ქონოდა პირადობის მოწმობა, ან არ ქონოდა სხვა რამე დამადასტურებელი მტკიცებულება იმისი, რომ ის პიროვნება ნამდვილად ის იყო. არსებობს რაღაცა ფასეულობა სახელმწიფოსთვის, მნიშვნელობა არა აქვს და განსაკუთრებით ევროპული სახელმწიფოსთვის, და ეს ის ღირებულებაა ზუსტად, რომ ადამიანი უნდა გადარჩეს. და თქვენ რა ქენით, თქვენი დედა მოტყან, მე ქოცებს ვეუბნები რა, ხო მოუსმეთ, ხო მოთხარეთ ეს მომავალი ქართული კაცის რეალობიდან. ახლა დღეს რა არ ვიცი, მე
საქართველოს ხელისუფლებამ გადაიხადა სერიოზული ფული იმაში, რომ საქართველოს მოქალაქეები მიიღოს უკან. დღეს რა ხდება, იცი? ქართველი კაცი რო ჩაიყვანონ ევროპიდან, ამას უკვე ის სახელმწიფოები კი არ იხდიან ამ თანხებს, რომლებშიც არიან ეს მოქალაქეები. არა, ამ ფულს იხდის საქართველოს სახელმწიფო. და მთელი უბედურება რა, რაში მდგომარეობს კიდე, აი რო იცოდეთ რა არის, ამ ყველაფერს იღებს დიდი სიხარულით. და ახლა მე მინდა მოგიწოდოთ იმ ადამიანებს, რომლებიც იქ ბრუნდებით. თქვენ ჩემო კარგებო, აქედან წასულებს 5 წელი მინიმუმ არა გაქვთ იმის უფლება ევროპის სახელმწიფო საზღვრები გადმოკვეთოთ. თქვენ გაჩნდით დეპორტირებული საზოგადოება. თქვენ ხართ თქვენი სახელმწიფოს მიერ ნაღალატები ხალხი. რატომ არა გაქვთ იმის სურვილი საგარეო საქმეთა სამინისტროს წინააღმდეგ გააკეთოთ აქცია? საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ გააკეთოთ აქცია? არა ვიღაცის დომენის ქვეშ, არამედ პირდაპირ თქვენი სახელით, სიტყვით და კაცობით და ადამიანობით შეიკრიბოთ და გამოხატოთ ეს პროტესტი. მე როგორც ვიცი და მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ევროპაში ამ ყველაფერს ნაციონალურმა მოძრაობამ ორჯერ მისცა თავისი სახე. მე პირველს არ დავასახელებ, იმიტომ რომ ვისთანაც ცადეს კონტაქტზე გასვლა ნაცებმა, ის აღმოჩნდა ძალიან ღირსეული კაცი და ბოდიში და დაიკიდა ნაცები სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. და მეორე, აგერ ლაპარაკობენ, რომ და არ მინდა ახლა აქედან შორს წავყვე ამ ყველაფერს და მე ნამდვილი გითხრათ, რომ არ მჯერა და არ მწამს იმის, რომ გოგია წულაია, ახლა ჩვენ ლაივებს ვერ უყურებს რა. ძალიან კარგად უყურებს ამ ლაივებს. გოგია წულაიასთან აქვს დიალოგი ნაციონალურ მოძრაობას, ლაპარაკობენ ამას და გოგია წულაია ნაციონალური მოძრაობის ინტერესების ქვეშ ლაპარაკობს და წევს საემიგრაციო პროტესტს. მე მეორედ უძახი მაგას აქედან და მაგის აქტივობებსაც მიზან მიმართულად დებდი ჩემ გვერდზე, რომ საზოგადოებას დაენახა ეს ყველაფერი. იცი რა, გამობრძანდი და მიშა სააკაშვილთან მიმართებაში გამოხატე შენი პოზიცია. შენ მიხეილ სააკაშვილთან რა დამოკიდებულება გაქვს? მიიჩნევ ამ ადამიანს ჩვენი ერის დამაქცევრად, ჩვენი ერის გამყიდველად, ხალხის ქუჩაში დამცხრილველად, თუ ხარ გახდი ჩვეულებრივი შენ მაგის ერთი ადგილის მოლოკველი. კიდე გეუბნები რა, აქედან გეუბნები. ძალიან კარგად ვიცი რა თემები არის ეს ყველაფერი. ამიტომ მე ახლა არ მინდა რა, მე არანაირი სურვილი არ მაქვს ევროპაში აქ სხვა დიალოგით ვილაპარაკო ჩემთანამე მამულეზე, მაგრამ ის რო ჩვენი გაჭირვება, ჩვენი ტკივილი და ჩვენი სხეულები გავწიროთ იმის გულისთვის, რომ მიხეილის დედამოწყნულმა სააკაშვილმა ეს ყველაფერი გამოიყენოს და ნაციონალურმა მოძრაობამ, აი გოგია, პირდაპირ გეტყვი ამას რა. შენ თუ მაგმიზნები გაწუხებს, რომ აქ ჩვენი სენტიმენტები გამოიყენო ნაციონალური მოძრაობის ასარგებლოდ, შეეშალათ მაშინ შენში ბიძია ფული ჩადება. შენ თუ ასია ყველაფერი, თუ არა და ძალიან მარტივია რა, ადექი გამოდი და ერთი რა, როგორც ბიძინა ივანიშვილს აგინებდი დედის მუტელს, ისე შეაგინე ამ მიხეილ სააკაშვილს და მის მოდგმას. რატო გირთულდება ამის გაკეთება? შენ თუ სუფთა ხარ. წერტილი, ჩემთვის აქ ვართ რა, ქართველები. არავინ არ ფიქრობთ რომ აქ ქართველები არა ვართ. აქ ვართ კაი ქართველები. ჩვენ მიგვაჩნია რომ კაი ქართველები ვართ. და ჩვენ მაგას დავამტკიცებთ რა, ჩვენ არც სალომე ზურაბიშვილის მოდგმის ჯილაგი ვართ და არც ჩვენს ღირსებას ვცვლით ვიღაცეებზე და რაღაცეებზე რა. ჩვენ გაგვაჩნია ჩვენი სიმაღლეები, ჩვენ ყოველ ერთმანეთში ურთიერთობთ და ნებისმიერ დროს გამოვავლენთ ჩვენ სახეს. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უფლება, ჩვენ ქართველები ვართ რა, ჩვენ გვიკეთებია მაგ სახელმწიფოსთვის და მაგ საზოგადოებისთვის. და ამ მომენტში არ შეგვეშლება ხმის ამოღება. დანარჩენი ახლა ბიძია თქვენი გადასაწყვეტია, როგორ ანაირად და რა რასიზამთ და როგორ გექნება დამოკიდებება. იმიტომ საქართველოს უკვე არჩევნებით არაფერი არ ხდება, არც ხდებოდა და არც მოხდება. ეს არის ყველაფერი დადგმული ფარსი. რა ვიცი ხა, რა უნდა ვილაპარაკო? აბა ვისი იმედი უნდა გქონდეთ, ბიჭო? ესე უნიჭო სცენებს დგამენ რა. დაწყებულია ყველაფერი იმითი, რომ აი ამ გეოპოლიტიკური გაყოფის საქართველოს არის ჩვეულებრივი, როგორ გითხრათ, ქრისტეს ის რო დაინაწილეს, რა ქვია, კვართი. აი ესე ინაწილებენ ბოდიშით ახლა მოწუნეებთან ამ შედარებისთვის, მაგრამ ჩემთვის, ჩემი სამშობლო არის უფლის ხეული რა. და აი ესე აქვს, აი დაგლეჯილი, დანაწევრებული, დაქუცმაცებული, მომსპარი ეს ყველაფერი. აქეთ ნახევარი ამერიკისა, იქით ნახევარი რუსეთისა, იქით თურქეთი წაიღებს და ქართველ ხალხს რა რჩება საკუთარი ემიდან, მიწიდან, მაგის დედავატირი? არაფერი არ რჩება.
საქართველოსი ქართული ენა უკვე არის მეორე ხარისხოვანი ენა. ჯერ შეხედეთ სადამდე დავიდა ამათი ცნობიერება და მან და მაინც ბავშვი რო იბადება იმას აუცილებლად ინგლისური უნდა ასწავლონ და ეგ ითვლება რაღაცა უმაღლეს დონეს განათლებისა. მე არ მინახია საფრანგეთში ბავშვისთვის პრიორიტეტი იყოს უცხო ენის სწავლა და მე რთულად მინახია აქ ფრანგი რომელიც უცხო ენაზე ლაპარაკობს. იმიტომ რომ მისთვის ხატი და მსგავსი მისი არის საკუთარი ენა, მშობლიური ენა. და პირველ რიგში სწავლობენ საკუთარ ენას და კომუნიკაციას საკუთარ ენაზე და შემდეგ თუ ვინმე მუცხენა იცის, ის იმ საზოგადოებაში სადაც ტრიალებს, ფასეულია. მაგრამ იმდენად ღირებული არა, რომ იმან განსაზღვროს ამ საზოგადოებაში სტატუსი. იმიტომ რომ ყველა ვინ ჩამოდის საფრანგეთში, ის ვალდებულია ილაპარაკოს ფრანგულ ენაზე. შეიძლება აქცენტით, მაგრამ უნდა ილაპარაკოს ფრანგულ ენაზე და მე იმაზე არა მაგ ლაპარაკი თუ მოხვდი პრეფექტურაში, თუ მოხვდი რომელიმე სახელმწიფო უწყებაში, სამედიცინო დაწესებულებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ შენ ვალდებული ხარ ილაპარაკო ფრანგულ ენაზე. ეს არის სახელმწიფო სახე და ჩვენთან რა ხდება ნინო წმინდაში, მერიაში, სომხურ ენაზე მიყავდათ მერის საკრებულოს ხდომა. და ამ დროს უშიშროების მინისტრი ზის და იფხანს ყვერებს მაგის დედაშევეციმე და ბატონო კომპანია ქართულო საამქრო, რომელიც წერს მართალი ხარ ძალიან ბევრ რამეში გეთანხმები, მაგრამ კარგი იქნება თუ გინებას მოვეშვებით, თუმცა იმსახურებენ. მე ვიცი და მწამს, რომ შენ ნამდვილად ამბობ ამას გულით, რომ იმსახურებენ, მაგრამ როგორ მოვეშვა მე აი ამ ღორებს, რომ არ დაუყარო მარგალიტები. შეიძლება ახლა ქრისტეს არ უთქვია რა, არ შეაგინოთო, მაგრამ ბიჭო, არ შემიძლია ამ ღორებს დაუყარო მარგალიტები. მე მაგათ ხო? მაგათ მე სხვანაირად ვერ დაველაპარაკებ. მაგათ აქ თავიანთი სალაპარაკო ენა, ამათმა შექმნეს ესეთი ჩემ რეალობაში მაგათი სალაპარაკო მიმართულება და ველაპარაკები საკუთარ ენაზე. მე არ ვიცი ახლა აქ რაღაცას ინგლისურად წერენ, თუ ვინმე შეგიძლიათ ეს თარგმნოთ, ეს ბატონი რას წერს? მურადაშვილია, მე არ ვიცი სამწუხაროდ ინგლისური არ ვიცი, მე ლაპარაკობ მხოლოდ ქართულ ენაზე, ლაპარაკობ ფრანგულად, ლაპარაკობ გერმანულად და რუსულად, ეს ინგლისური მე არ ვიცი. თორე პასუხს გაგცემდი აუცილებლად, რას წერ და როგორ წერ. შეიძლება გადავთარგმნო და მოგვიანებით გაგცე ამ კომენტარზე პასუხი. დანარჩენი ახლა რო უყურებ ასეთ დაქცევას რა, აი გულახდილად გეუბნებით, ტკივა გული, მაგრამ მე ვერაფერს ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ ერთი ჩემნაირი ადამიანი, ორი ჩემნაირი ადამიანი, სამი ჩემნაირი ადამიანი, მე ვიტყვი იმას, რომ შეიძლება ღერძულ პოლიტიკას ვერ ცვლიდეს ქვეყანაში რა ხდება, მაგრამ ამათ რო გამოუსწორებელ ტკივილს ვაყენებ, მე ეს ძალიან კარგად ვიცი რა. აი რა მეუბნებიან, აი არ ვიცი სამწუხაროდ ფსევდონიმირებული სახელი აქვს სურათიც, რა თქმა უნდა, ეს არის ავატარი და მეტი არაფერი, არ ვიცი ამის უკან რეალური ადამიანი დგას, მაგრამ საკუთარ სახეს მალავს ამ კითხვის ქვეშ და კითხულობ: გამარჯობა, რატომ მიგაჩნიათ საქართველოს ევროპის ნაწილად ყოფნა მისი სასიკვდილო განაჩენად? აი ეს არის პრობლემა, ეს არის ცუდად ახმული შეკითხვა, მე ესეთი რაღაცა არ მიმაჩნია. მე რა მიმაჩნია, იცი, სასიკვდილო განაჩენად სიცრუე და აი ამ კოლგის, აი ამ დომენის ქვეშ ქართველი ერის მოტყუება და სასიკვდილო განაჩენად კი არ მიმაჩნია. ეს არის სასიკვდილო განაჩენი იმ ადამიანებისთვის, ვისაც აი ამ ყალბი დომენის ქვეშ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში უთხრეს სამედიცინო მომსახურებაზე უარი. და თუ თქვენ ეს ასე არ მიგაჩნიათ, თუ თქვენ ის ამას ასე არ თვლით, წადით ბიძია და კარვებში ცხოვრობენ ეს ხალხი და ელაპარაკეთ აგერ, რომ მძიმე მდგომარეობაში იმყოფებიან რა, ამ სტადიაში სიმსივნე, იმ სტადიაში სიმსივნე, ფეხი მოჭრილი, გაუბედურებული. და ისინი всё ამ სამედიცინო მომსახურებას ვერ იღებენ, იმიტომ რომ თურმე ჩვენ ქვეყანაში ყველაფერი კარგად ყოფილა, აწყობილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ ვიცი ბატონო ნიკა რა თარგმნათ, როგორ თარგმნათ, რანაირად თარგმნათ, მაგრამ აქ მე მზადა ვარ ყველა შეკითხვას გავცე პასუხი. ამათ უბრალოდ ერთი წუთი მე არ ვარ განსწავლული ამ თემაში და მაგიტომ გკითხეთ ამ თემასთან დაკავშირებით. მეც პასუხი გაგეცით ბატონო ბულტომანცერ, თუ არ ვიცი როგორ ცახართ, მე მზად ვარ არა მარტო თქვენ და არანაირ არა მარტო თქვენნაირი ავატარის
ქვეშ მყოფ ადამიანებს მზად ვარ ველაპარაკო. არამედ აი გამოჩნდნენ ის ტიპები, გახარიას როყავს, ეხლა რო გამოაჩინა რა, ერთი საშო და ერთი ფალოსი რა და იმის იმათ ტყავში შემძვრალი რო ცდილობს რო გააკეთოს პოლიტიკური აქტივობა, გამოჩნდეს თვითონ აგე რა. გამოჩნდეს, ეხლა არ თქვას რო ვერ მიყურებენ, ვერ მხედავენ, ათასო მილიონობით ხალხი ადამიანი მიყურებს, მიწერს ანალიტიკა აქვს რა. ხო ესმით ეს ჩემი სიტყვები, რომ დედისტრაქს ვამხობ. თავიანთი გაფუჭებული მოღალატეობრივი საქმიანობის გულს მე კიერსად არ გავლივარ, აგერ მეაჭირონ თითი, ჩაერთონ და დამიდგნენ ამ ეთერში და დამელაპარაკონ. თქვენი თანდასწრებით რა, ძალიან უშუალოდ, ხო მაგარი ევროპელები არიან, ეხლა რო ოპოზიციაში გადალაგდნენ. თუ გინდა მაგი, თუ გინდა ნიკამელია, თუ გინდა აი ეს ალეკლალიკო ელისაშვილი მაგის დედა შევეციმე, ეს თავისი თანაპარტიელი როდასვა სახალხო დამცველად. სადაც ჯერ მაგაზე კიდე ცალკე მაგს ალაპარაკო რა. ეს ნაბიჭვარი ტიპი, ეს ძალიან მაგარი რო აქტიურობს, იქ მარჯვენა ბეჭს რო აგდებს ასე ჭუბის დროს, ვითომ ჭუბის ქვეშ, კლალეკო შენი დედა მოთხა. შენი ის რო დასვირა, ქვია თანაპარტიელი ის იოსალიანი სირბალა, მამამისმა რო იმაზე კაპიკებზე იყიდა უზარმაზარი საელექტრო სადგური იმაში მცხეთაში და იქ რო მილიონებს იღებს, შენი და არა მარტო შენი, ეს მთელი თქვენი პარტია შემოსავლად ქართველი ხალხის ენერგეტიკაზე მაცხოვრებელი სირი ხარ, შენი დედა მოვთხა. შენ რატო არ გაიღე შენ ხმა და შენმა ეგრეთ წოდებულმა პარტიის წევრმა იმ იოსელიანმა, იქ რო კაცი მოკლეს იმაში რუსებმა რომ მოკლეს დახვრიტეს, ხო? ის ცალკე პროვოკაციული მომენტი იყო და მაგაზე კიდე ცალკე მინდა ლაბარაკი, მაგრამ სახალხო დამცველი არ იყო ვალდებული მაგაზე ხმა გაეღო? თუ არ მოგცა უშიშრულება ამ ზაკაზე და მაგაზე არის ლაბარაკი. ხო გაიზარდეთ ეხლა ხელფასები 10000 ლარამდე, ეხლა იმას მეტი ექნება სახალხო დამცველს, შენც კიდე კარგად ახარ დანაყრებული, შენი დიშვილი კიდე სახალხო დამცველის მოადგილე დასვი იქ შენი თანაპარტიელის გვერდზე გალიკო ელისაშვილმა მისი დიშვილი დასვა იოსელიანის მოადგილედ. ნახე რა მაგარი აწყობილი ქვეყანაა და ვიღაცა მეუბნება რომ ევროპაა და ევროპული მომავალია და ევროპული გზა არის ეს. არ დაიჯეროთ ხალხო. აი ესეთი კრიმინალი აქ რომ მოხდეს, ნეპოტიზმის ესეთი ფაქტი რომ მოხდეს, აჭრელდება მთელი გაზეთები. გადააყოლებენ ხალხო ყველაფერ ამას რა. ლელო, რას ფიქრობთ მაგაზე? გაგცემთ ბატონო ნიკა პასუხს, რა უნდა ვიფიქრო? ყველამ კარგად ვიცით, ახლა ვინც არ იცის, კიდე ეს მისი პრობლემაა, მაგრამ საბჭოთა კაგებეს, საბჭოთა კაგები ითარგმნება კომიტეტ გასუდარსტველობა ბეზაპასნოსი. რუსულად ეს იყო საბჭოთა უსაფრთხოების სამსახური, მას ყველაზე დიდი მიმართულება საკუთარი დაზვერვისა, ანუ და მისი ბიუჯეტი შედგებოდა, ინაწილდებოდა სწორად ასე, რომ 70% კგბ და არ ქონდა რა საბჭოთა კგბ-ს პატარა ბიუჯეტი. იხარჯებოდა ფსიქოლოგიურ ლაბორატორიებზე რა და ეს ფსიქოლოგიური ლაბორატორიები მისი განაწილებული იყო, იცით როგორ? ყველაზე დიდ თანხას ხარჯავდა იმაში, რომ სტუდენტები დაევერბოვებია და სტუდენტების მიმართულებით ქონდა ძალიან დიდი ფული ჩადებული. ერთ-ერთი პერსონა, ვინც ყავდა თავის ნომენკლატურად, ანუ აგენტად რა, იყო მამუკა ხაზარაძე. მამუკა ხაზარაძე იყო სტუდენტური კავშირის თავმჯდომარე. საბჭოთა სტუდენტური კავშირის თავმჯდომარე. ანუ ეს იყო პირდაპირი ხაზი საბჭოთა კაგებესთან. დარწმუნებული ვარ, რომ მას წოდებაც ექნებოდა საბჭოთა დაზვერვაში რა. ამაში ისე ვარ დარწმუნებული, როგორც მე თქვენ გიყურებთ. იმიტომ რომ აი ესე ნაბიჭვრებს, ნაძირლებს ზდიდნენ. ისინი წერდნენ ყოველ დღე ეგრეთ წოდებულ დანოსებს, საკუთარ ლექტორებზე, საკუთარ მეგობრებზე, იქ რა აქტივობები ხდებოდა სტუდენტურ კავშირებში, ვინმე ხო არ გამოხატავდა დისიდენტურ აზრებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმიტომ ეშინოდათ. იმიტომ ამხელა დერჟავის დანგრევა შესაძლებელი იყო მხოლოდ ახალგაზრდული ძალით, რაც საბოლოო ჯამში მერე მოხდა. აბა რა იყო 9 აპრილი რა? ხო და ეს ნაბიჭვარი, ეს მამუკა ხაზარაძე დღეს გამოდის და იძახის, რომ აი რაღაც მე არ ვიცი რა და არქვა მის რაღაცა ყოველი ნიფხავის ნაირი დროშა გაკეთებული და ყვირის რომ ლელო რომელი ლელოსდებს საქართველოსთვის ეს დედა მოწყრული მერაბკოსტავაზე ხელის დამტყმელი ნაბიჭვარი ეროვნული გმირია მერაბკოსტავა. მომსწრეები არიან ამ ფაქტის, მნახველები არიან, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ის ახლა აქსიომა არის რომ ეგ იყო უშიშროების თანამშრომელი, საბჭოთა კავშირის აგენტი ეგ დედა მოწყრული და რომ ასე რო არ ყოფილიყო, ხო? მამუკა ხაზარაძე ვერ გადაინაწილებდა იმ ქონებას, რომელსაც დღეს ისფლობს. თქვენ ახლა რომელიმეს გიჩნდებათ იმის ილუზია, რომ მამუკა ხაზარაძე
ისეთი პატიოსანი ადამიანია, რომ მან ეს ძალაუფლება ასე ხელში ჩაიგდო, არანაირად არ დაიჯეროთ ერთი წუთით. მამუკა ხაზარაძე არის ის პირი, რომელმაც საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ, როგორც მემკვიდრე აი ამ საბჭოთა ორგანიზმის მიიღო ხელში ძალაუფლების ის ნატეხი, რომლითაც შემდეგ ის მართავს ამ გაშლილ ტერიტორიებზე საბჭოთა ინტერესს. აი ეს არის ის ფაქტი. ასეთი სარკული მოცემულობა ფიგურა არის ივანიშვილი და კიდე არიან იქ რამოდენიმე კაცი, მათ შორის ზოგი რუსეთში არის, ზოგი კიდე სხვადასხვა ქვეყანაში არის და ამათ ქვია ოლიგარქები. ესენი არიან ოლიგარქები, რა ბიზნესმენები. სად შეიძლება საქართველოში დაქცეულ ქვეყანაში წესიერ კაცს დაუძახო ბიზნესმენი? არ შეიძლება. გამურიცხულია. ახლა შეხედე, რა ხდება რა. რო დაგარწმუნოთ ძალიან მარტივად, რომ აი ეს ადამიანი არის ჩვეულებრივი ელემენტი ამ ჰიბრიდული რკალისა, რასაც ქვია იდეოლოგიური ელემენტი, რომელმაც შემდეგში, რა თქმა უნდა, უნდა მოახდინოს ერის მონობაში ჩაგდება. მე არ ვამბობი, რომ ივანიშვილი კარგია რა. ეს არის უბრალოდ მისი ეგრეთ წოდებული ზამენა რა. ფეხბურთელი რო რაღაცა ელემენტი შესაძლებელი იქნება მოედანზე, გაყავთ და შემოყავთ მეორე ზამენა. ეხლა როგორი ზამენა შემოდის რა, რომელიც აფინანსებს ტურაშვილებს, ტურაშვილი რომელიც ავტომატით დარბოდა და ზვიად გამსახურდიას ტყვიას ესროდა და ფაქტებს დავდები. მაგისი ყარყალაშვილს როგორ უძახის, როგორ არის დასაკავებელი არისო ეს კაციო, დასაკავებელიო, მწერალი, მამის დედა შევეცი რა. ვითომ რომ მწერალია, ავტომატ კალაშნიკოვი რო ეკავა ხელში და რუსთაველზე იქ სისხლი სადაც იღრებოდა ქართველიერი ზიგრო დარბოდა. ვითომ მწერალია, მამის დებილი დედა მოთხარ მე. ხო და აი ესეთ ტიპებს აფინანსებს, აფინანსებს დე ვიღაცა ირაკლი დეისაძეებს, რომელიც მის მარჯვენა ხელზე ლაპარაკობს, როგორ ანძრევს საღამოობით. იქ კიდე არიან სხვადასხვა გამოსირებულები, რომლებიც პირდაპირ ციტირებას გავაკეთებ, როგორ შედის ბაყვებში უზარმაზარი ფალოს და ამას ასე კითხულობენ საჯარო ბიბლიოთეკაში. როგორც ლიტერატურას, იმაზე არაფერს არ ლაპარაკობ, ორი ქალი ერთმანეთში რო ლაპარაკობს სექსუალურ ურთიერთობებზე და მე ეს ვიღაცა ვითომ ჟურნალისტი როზის ბაყო გადადებული აქედან და ეუბნება, რომ აუ შენი პოეზია, რომელიღაცა ამერიკელი პოეზიის მსგავსია და მას ხომ არ იცნობ და აი იმ დაროშკას რო უსებს, ვითომ ძალიან უცხოურ დაროშკას რო უსებს, ჩააჭედა გამიგე, რომ აი უცხოეთშიც ესეთი რაღაცა ხდებოდა, ეს რო ნორმალურია ვითომ და რა გითხარით, ამ არაკომპეტენტურობის ნაზავს რო ქმნიან ასე ხელოვნურად რა, თითქოს უცხოეთში თეკერეი არ მოიძებნებოდეს, შექსპირი არ მოიძებნებოდეს, ბაირონი არ მოიძებნებოდეს, ორუელი არ მოიძებნებოდეს და კიდე ახლა არ წავა და არ ჩამოთვლი რა, რომელიც ქმნის ნამდვილ ლიტერატურულ ღირებულებებს და თუ გინდა აგერ საფრანგეთში ბალზაკი და ჰიუგო და მსოფლიო კლასიკას რამე შეცვლის, ვერასდროს ვერაფერი ვერ შეცვლის და აგერ ეს ხონდა დაანგრიონ, ეს კულტურული მოცემულობა ხონდა დაანგრიონ ის შემოქმედება ქართული ლიტერატურის ანთოლოგიის და ხო უნდა მივიღოთ ჩვენ ახალი ის ნაკვეთები და აი რას უდგას ხაზარაძე სათავეში, როგორ პრემიებს აფინანსებს, ვითომ საბას კორუფციული რაღაცა საზიზღრობა ლიტერატურას თურმე პრემია ჭირდება საქართველოში, ამის დედა შევეცი. წერა კითხვა არ ეციან და გიორგი მასხული არის ვიღაცა პიდარასტი, მეტრაკე, ტრანსვესტიტი, ამის დებილი დედა მოთხან წერალთა კავშირის თავმჯდომარე, თავმჯდომარე კი რა, წევრი ბოდიში და აი დაგაფსით თავზე საქართველოს ეგრეთ წოდებულო მწერლებო. მე გაზდილი ვარ ისეთ ოჯახში, სადაც ოტია იოსელიანი დადიოდა ჩვენ სახლში, სადაც ბევრი ქართველი მწერლი, მე არ ჩამოვთ მხატვარი, ლიტერატორი, პოეტი თანამედროვეობის, ჩემ მე თვითონ ნაჩუქარი მაქვს ოტია იოსელიანის წარწერის წიგნები და მე ვამაყობ ამით, ეს ჩემი პრეისტორია არის და ბოდიში თქვენთან რომ ვიბილს იტყვაობ, იმიტომ მე ამათმა სხვა გზა არ დამიტოვეს რა. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე ამის გამო ბოდიშს არ მოვიხდი. ჩემი ერი იღუპება, ამათ ტკივართ ჩემი სიტყვები, ამიტომ მე მაგათ ველაპარაკები თავის ენაზე, თუ რა გამომტანი აზრისა, გამოიტანს ნამდვილად. როგორ შეიძლება მე ოტია იოსელიანის მე მწერლად აღვიქვა გიორგი მასხულია, რომელიც აქედან გამოდის და იღლიას იპარსავს პირდაპირ ეთერში და მაჯერებს, რომ ეს არის ახლა ეს დიდი ეს აღირებულება და ჩემზე მეტი ბილწათ ლაპარაკობენ ეგენი დღეს და ეს არის ის მოცემულობა, ეს არის ის რეალობა, რომელსაც მე ქართული ოცნება მთავაზობს და მაჯერებს, რომ ეს არის პოეზია. გამიგე, ეს არის პოეზია და ვინ არის ეს ეგრეთ წოდებული ხაზარაძე? ხაზარაძე არისო ივანიშვილი თან ფარულ შეხვედრებზე რო დარბოდა და ინაწილებდნენ საქართველოს? რატო ჩემო კარგებო? რატო და რისთვის?
ეს არის თქვენი სურვილი რამდენად მე ვიცი ადამიანები რომლებიც იყიდებიან ესეთ პოლიტიკურ ჯგუფებში თავის გადარჩენის მიზნით რომ იტივტივონ და იტივტივონ ამ იმაში რა ქვია სივრცეებში ხა გინდა ხაზარაძესთან გინდა გახარიასთან გინდა უფრო ვარეს გეტყვით აგერ ძალიან მე მაგრად მიჭერს ამის თქმა არ ვარგა მაგრამ ამის დამალვა უფრო ვარესია როგორ სიმძიმეებთან აგვაქვს იცი შეხება აი როგორ ჩებიან საქართველოს ქართულ პოლიტიკაში და რატო იყო მაგალითად გახარია დარჩენილი ამ პოლიტიკაში რა ერთი წუთით მოგესალმებით ბატონო დავით ვკითხულობ კომენტარს რას ფიქრობთ თავისუფალ უნივერსიტეტში ბიოლოგიის შვალედურზე ჩემი აზრით რთული იყო ჩემო კარგო მე საერთოდ არაფერს არ ფიქრობ მაგაზე საერთოდ ამგეს ყველას თავში ბიოლოგიური მენტალური პრობლემები გააჩნიათ აი მაგაზე უფრო მნიშვნელოვანზე ვლაპარაკობ ახლა და ეს არის ის რომ აი სადამდე მივედით ჩვენ აი ამ ყველაფრით მაგალითად აგერ სად მიმყავს ახლა ეგ საუბარი გახარიაზე ვლაპარაკობ რა კორუმპატორი იმიტომ ყავდა რუსეთიდან ჩამოყვანილი პირდაპირ ვიტყვი როცა ვლაპარაკობ რომ რუსეთიდან იყო ჩამოყვანილი მე არ მინდა დავამცირო რუსული კულტურა ამას გეუბნებით პირდაპირ რა იმიტომ რომ მე აქ დღეს ახლა საფრანგეთში ვცხოვრობ მე რო ჩავდივარ ციგნების მაღაზიაში და ვკითხულობ თაროებზე ყველაზე დიდი უმრავლესობა რას უკავია იცით აი ბალზაკის და იმის მე განახებ თამას მე თვითონ რუს მწერლებს დოსტოევსკის, ტოლსტოის, პუშკინს და ნათარგმნ ლიტერატურას უკავია და კითხულობს ამას ფრანგიერი კაცო. არ შეიძლება პირდაპირ ვიტყვი რა, ესენი თუ მოდიოდნენ რუსეთიდან, ესენი იმას არნიშნავს დოსტოევსკის, ტოლსტოის და იმის ჩეხოვის მორალზე იყვნენ გაზრდილი, ეგენი იყვნენ ჩაბილწულ ჩანხრონგი დედამოტკული კაგების სულით და ფურთხით ჩაბერილ ბირთვზე დამყარებული ადამიანები რა. წამოთრეული ეს გახარია იქედან დასვეს აქ პრემიერ-მინისტრად. დასვეს აქ იმიტომ პრემიერ-მინისტრად საქართველოში, რომ აი საქართველოში, აი რას ფიქრობენ ქოცები და უნდა ვილაპარაკო კიდევ თქვი მიჭირს, მაგრამ ძიმეა სალაპარაკო. უმრავლესობა არისო მეგრელებიო და მეგრელებშიო საქართველოს მოსახლეობაშიო, რადგან მეგრელები არიანო უმრავლესობა სენტიმენტებს მოვიპოვებთო ჩვენო ამითიო. და ეს იქნებაო ახალაიების ამ კარდავების იმის უფრო ლოიალური ეგრეთ წოდებული ზამენაო და ამიტომ მოდიო კაროჩო ესო იქო გავჩითო და სინამდვილეში ეს დედამოტყნული ეს გახარია როგორი ტიპის ბრჭყალებში მეგრელი იყო იცი რომელიც თავისი ხორცით და სულით არასდროს ქართველი არ არის რა რომელიც შექმნილი ყავს ამ რუსულ დაზვერვის სამსახურს იმისთვის რომ მოახტინოს ქართველების ასიმილიზაცია და ამაზე გრანტები ჰქონდათ კაცო მაგათ აღებული რუსეთში რომ ანუ გაელესათ თურმე ქართველები რუსეთში რა როგორც რუსები და აი ესეთი ტიპი ყავდა პრემიერ-მინისტრი დღგამოსული ახლა დღეს აქ და იძახის რომ ძალიან ევროპელია და ასე და ასე და ჯერად ერთადერთი რა გააკეთა იცი ამ ტიპმა ვითომ ევროპული მიშულს უყიდა ევროპაში სახლი 2 მილიონ ევროთ ჩამოიყვანა აქ გასწავლის პანსიონატში საფრანგეთში და ნუ არის ბედნიერი. მისი პირადი ქონება შვენივრა დააწყო. რა პრობლემაა? ევროპელია თვითონ მეტი მაგის დედა შევეცი მე. ქართველებს რა? რა გაუკეთა ქართველებს? არაფერი არ გაუკეთა? ჩვეულებრივ თუ ვინმე თვალი მოთხარა, თუ ვინმე უკანალში იხმარეს, იქ თუ ვინმე გალახეს, თუ ვინმე მოკლეს, ეგ გააკეთა გახარია. მეტი არ. დღეს იქ იყო ხვალი ქას, ეგ იქ იქნება. და ეს გამეკაკე მე საბოლოო ჯამში გაუჩნდა პრეტენზიები რატო არა მეც ხომ აქ ვარ ბარეღამ ამ ჩემს მეგრელებს წამოვიყვან ჩემ პოლიტიკურ პარტიაში შევქმნი ჩემ ამბიციებს და დავიწყე ბრძოლას ხელისუფლებისთვის იმიტომ რომ უფრო მეტი და მეტი მინდა ასეა ძველი რომაული გამოთქმა არის ეს რა ძალაუფლება რყნის მაკეველის ნათქვამია აბსოლუტური ძალაუფლება კიდე აბსოლუტურად რყნის რა ხო და ეს მომენტია შო მე არ ადგა და ივანიშვილმა ეს ყველაფერი გვერდზე მიწია და გამოუყვანა ახალი მოთამაშე და ახლა მოაბრუნა ახალი დანახი თეატრია ეს ყველაფერი რა გულახდილად გეტყვით რამდენი უნდა ვილაპარაკო მე ამგენის წოდებით დაცემაზე იმას აქვს რა ქვია ინდუელი სერიოზული ინდუელი მწერალია ჩანაკია პანდიტი და ასეთ ფრაზას ამბობს რომ ხელისუფლების ყველაზე დიდი ცოდვაო ეს არისო პირადული ცოდვაო რომელსაცო ვერანაირი არმია ვერ უშველისო რა და ზუსტად ეგ რომელი არმია დაიცავს და გადაარჩენს ღარიბაშვილის ნაირ მანკიერ არსებას საკუთარი ცოდვებიდან თავისი ცოლის შვილის
არასახელმწიფოებრივად წახალისების და წინაურების და დასაჩუქრების თავიანთი ვიზიტების თუ ასე ქვეყანა, რომელიც 20 ლარით უმატებს პენსიონერს პენსიას და ამ დროს პრემიერ მინისტრ შვილს პენსიონერი მამა, ასეთი ქვეყნის პენსიონერი, რომელიც 20 ლარით არის წახალისებული, $30,000 ისე ურიცხავს საკუთარ შვილს, ვითომ არაფერი არ არის რა იმის გულისთვის, რომ თბილისიდან ჰამბურგში ჩარტერული რეისით გაფრინდეს. ვინ დაიჯერებს ბიჭო ასეთ ყლეობას რა? ვინ დაიჯერებს თქვენს პატიოსნებას და ევროპას დავეციეთ და ევროპული მომავალი, რომელი ევროპული მომავალი? ეს რა აქ ვინ მე გააკეთო საფრანგეთში? ციხეს ჩასვამენ იმას რა, სახელმწიფო წარმომადგენელს. გეუბნებით, ამას არავინ არაპატიებს. როგორია აქ ევროპული საზოგადოება? ისეთი კი არა, რომ ქართველები ყველაფერს იტანთ. მე ისეთი რადიკალური გამოსვლები მინახია ევროპაში, ვერც ერთი ქართველი ვერასდროს აეთქობა 9 აპრილის დროს უაკეთებდნენ მაგნაეს ქართველები რა. აი, ასე იქცევა ევროპული საზოგადოება. ასე იცავს მის უფლებას და მის თავისუფლებას. და როგორ იკრიბებიან ეს ხალხი? ხმა მოუღებლად. ყველა ერთი იდეის ირგვლივ და ერთი ინტერესის ირგვლივ თქვენ ეს უნდა განახათ. აი ეს არის ნამდვილი ევროპა. მე მინდა ესეთი ევროპული საქართველო და არა ესეთი ევროპული საქართველო, სადაც ეს ნაბიჭვრები დაწყებული პრეზიდენტიდან დამთავრებული პრემიერ-მინისტრი მისი ჩრდილოვანი პოლიტიკით ყველა ცეკვავს ქართველი ერის უბედურების ხარჯზე. მე ესეთი ევროპული საქართველო არ მინდა. მე ასეთ ბრჭყალებში ევროპულ საქართველოს არ ვცნობ და ესეთი საქართველო, რომელსაც თქვენ მე მიძახით, რომ ჩემი სამშობლო გეტყვით, რომ ესეთი საქართველო არ არის ჩემი სამშობლო. ჩემი სამშობლო არის წამებული ერის სამშობლო. ჩემი სამშობლო არის მოკლული ილიას სამშობლო. ჩემი სამშობლო არის გაწერული სამღვდელოების სამშობლო. ბერი თევდორეს სამშობლოა ჩემი სამშობლო, რომელიც საკუთარ სისხლს და ხორცს ხვრიდა იმის გულისთვის, რომ გადაერჩინა საკუთარი მრწამსი და საკუთარი საზოგადოება. ჩემი სამშობლო არ არის ჯაღმაიძის საქართველო და არ არის ის ეკლესია, რომელსაც ჯაღმაიძე წარმოადგენს. ის არ არის ჩემი სარწმუნოება. მე ვლაპარაკობ ამას, მე ამის ლაპარაკის არ მეშინია რა. თუ მე ვწდები, გამოვიდნენ ეგენი. აგერო, ხო ვარ. ჩამერტნონ და დამელაპარაკონ. რო უყურებ ახლა გული მერევა რა, ამ ეგრეთ წოდებული კუკლავოდები რო ყავთ და იძახიან, რომ აი ესენი რაღაცის გამკეთებლები არიან. ქართული ოცნების ხელისუფლებას, ქართული ოცნების ხელისუფლებას სულ მცირე ყავს ისეთი ელემენტა ჯგუფი, მორგოშიები, კიდე არიან ბევრი რა, ამათი ალტიმფუები ესენი, ისინი. ესენი ყველაფერი ემსახურება ამ ქართული ოცნების დაჯგუფებას, იმისთვის რომ მოახდინონ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ პოლიტიკურ გველზე მანიპულაციების ჩატარება. ნაციონალურ მოძრაობას თავისი ყავს. თავისუფალი დამოუკიდებელი პატიოსანი ორგანული საქართველოში არ არის. თუ არის დევნილი, თუ არის განადგურებული და თუ არის აბსოლუტურად მომსპარი. შო ახლა მე სხვა რეალობა არ ვიცი, თუ თქვენ იცით ადეკით და დამანახეთ რა. აი ამის თქმა მინდა მე მთელი ამ ხნის განმავლობაში ახლა წადით ვიძია და რა ვიცი გოგია წულაიას კიდე აგერ მესამე თუ მეორე დაუძახე კეთილინებები ვიძია და გამოდი და სააკაშვილთან მიმართებაში დაიძახე შენი სიტყვა, თორე ა გეუბნები რა, გოგია წულაიას კი რა ვერავის ვერ ვაპატიებ ამ ყველაფერს რა. მიყიდვას და ვაჭრობას ქართული ღირებულებებით რა. მე ვიყავ ის კაცი, ვინც ძალიან ბევრჯერ და აგერ საჯარო სივრცეში გამოხატე ჩემი პოზიცია და უდაკი მაგი მთელი ამ ხნის განმავლობაში ამოკერილი აქვს პირი, გამოდის ამ თავისი არ მინდა ახლა თქვა მოუქნელი ტალანკი ძალიან და უხეში რაკურსით და ყველაფერს ამ აკეთებს იმის გულისთვის, რომ მიხელი სააკაშვილს არ შეეხოს. მიხელი სააკაშვილის დედას შევეცი პირში გოგია. აგერ გეუბნები აქედან რა. და იმ სასტავის, რომელმაც უამრავი ქართველი გააუბედურა. ეხლა გაგახსენდათ ემიგრაცია, ბიჭო? ეხლა გაგახსენდათ მათი უბედურებები? 5ჯერ და 6ჯერ და 4ჯერ და 7ჯერ იყო ხალხი რეპრესირებული ამ მიხელი სააკაშვილის დროს და მე პირადად 3ჯერ ვიყავი. მე არ ვიციც, მამო, შეიძლება ესეთი ხალხიც არის, მიშამ რო გააუბედურა და მეორე წუთში ტრაქსაც ლევენ, ეს მათი მორალის საქმეა, მაგრამ ასეთი მორალით იმ მორალთან 1000 წელი სიახლოვე არა აქვს, რასაც ქართული მორალი და ჩვენი ისტორია და ჩვენი ღირსება იტანს და მოაქვს და მოდის ამდენი ხნის მანძილზე. ცუდი და კარგი ყველგან არის, ერთ-ერთი შეიძლება გაჩნდეს ქრისტეს და გაჩნდეს იუდას. მაგრამ ვიღაცამ ამ ქართულ უბედურებაზე გააკეთოს პოლიტიკა, მე სანამ ცუცხალი ვიქნები და სანამ საზოგადოებაში მექნება სიტყვა, მე ამას არავის არ მივცემ ამის უფლებას, რომ ამითი იმანიპულიროს. და ანჩენი ახლა აგერ ახართ და გადაწყვეტეთ თქვენ, რომელი არის, აი იზორია არის ევროპული სახე? აი დღევანდელი ხელისუფლება იძახის, რომ ევროპელები არიან. ბიჭო, იზორია არის ევროპელი?
მე ვი ასე თუ ისე მე ვცნობ ევროპულ სახეებს რა. შინაგანად და გარეგანად. იზორიას დედაშევეცი, იზორი არ იყოს ევროპელი. ამდენი ქართველი გააუბედურა გერმანიაში. ამდენი ხნის მანძილზე უკიოდი და უყვიროდი, რომ თავდაცვის სამინისტროში სანამზის ეს ბოზიშვილი არის მტერი, არის მოღალატე. ნახევარი თავდაცვის ბიუჯეტი გააქრო, შეჭამა გააუბედურა. ყვიროდი, სახლში უვარდებოდი, მიტინგებს იკუწყობდი. რა არის კადრა ჩემს წინააღმდეგ? Ну, იმას არაფერს არ ვამბობ, რომ უშიშრობა ფაილებს მიწერდა და მინახავდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე არაფერს არ მეშინია. გულახდილად ვიტყვი, ერთ შიშველს სურათ, მე უგზავნი იზორიას მის ცოლს, რომ ჩემს სურათს უგზავნი შიშველს. იზორიას ცოლმა რომ დაიკიდოს იმაში საპირფარეშოში. და ეს საწოლის თავზე დაუკიდოს კიდე მის ცოლს, ჩემი შიშველის სურათი და ერთი შიშველის სურათი უშიშრობების მინისტრის ცოლს უნდა გაუგზავნო კიდე პირადად. ესე მაქვს მე გადაწყვეტილი, იმიტომ რომ მაგათ ჩემ პირად ცხოვრება აინტერესებდა და მე მამაკაცი ვარ თქვენგან განსხვავებით და აგერ თუ ხო გაინტერესებდა და უფრო სიღრმისეულად გთავაზობთ აგერ ჩემ ფიზიოლოგიას და თქვენ ცოლებს უგზავნით ჩემ შიშველ სურათს. თქვენი ორივეს გასაგონათ ვამბობ ამას რა. შენ იმ ცოლსაც უგზავნი იზორიას ვეუბნები, რომელსაც ნავთობ კომპანიაში სამსახური მიეცი და ქართული ერის ბიუჯეტზე ყავდა და ამ ვიღაცა ზუკნა ყლექალას 2000 ლარს უხდიდი, რომ დაცვის სამსახურის უფროსად ყავდა გაფორმებული, მაგას უგზავნი ჩემ შიშველ სურათს და იქ რო ივანიშვილის ბანკნომატების ის რო იყო, რა ქვია, მომწრელი და მეორე უშიშროების მინისტრად რო დანიშნეს გიორგა ლილუაშვილი, აუცილებლად იმის ცოლს უნდა გაუგზავნო კიდე ჩემი სურათი. რა ვქნა, ბოდიში ვიხდი თქვენგან ესეთი გამოსვლისთვის, მაგრამ ამათ რაც ჩემთან აქვთ ნაკადრები, მთელი უშიშროების აპარატი რო ჩემი ფეხის იმაზე იყო აყოლილი, სადრა ფეხს გადავგამდი ხის ძირში, როგორ მივაფსამდი და ასე შემდეგ, აი სა დღეს ჩემი საჯარო პასუხი. თქვენ ხო ჩუმად მიკეთებდით ამ ყველაფერს, მე თქვენ ამას ღიად გეუბნებით და მე აქედან პოსტით უნდა გამოგიგზავნოთ, ახლა შეიძლება ფოტოგრაფი დავიქირაო, რომ ზომა დაფიქსირდეს ფალოსის, რომ თქვენ ცოლებს მიუვიდეს ჩემი ფალოსი, იმიტომ რომ თქვენ გაინტერესებდათ და ამ ინტერესს მე თქვენ მეუღლეებს არ მოვაკლებ. აი ესაა ჩემი პასუხი ბიძია. იზორი, აი იზორია შენ დედაშევეცი შენსას. რამდენი ქართველი გააუბედურე გერმანიაში? რამდენ ქართველს წაართვი თავისუფალი სუნთქვის უფლება? რამდენ ქართველს? და ეს შენი ნაბოზვარი ძმა, რომელსაც უშიშროების საბუთებს აძლევდი იმაში, რა ქვია, საქართველოში და მე გიჟად გაასაღებ. დღეს რო აქ მწერს და იმუქრება, აი შენ დედაშევეცი და შენი ძმის წილი დედასალკე მოვთხან. რამდენი მაგი გიჟი არიხოს და რამდენი მაგი სისხლის სამართლის დამნაშავეა შენთან ერთად და რამდენი თქვენ დასაჭერები ხართ ბიძია ციხეში და თქვენ ახართ ხაზი საქართველოში ახალაიასი მეგის ქარდავასი და იმ კოხტაკოდუასი თქვენი ერთად აღებულის დედამოტყან ყველასი რა. აი ეს არის ჩემი პასუხი მთელი ემიგრაციის სახელით. აი თქვენი მრგვალად კლუბი რო გქონდა თავდაცვის სამინისტროში, რასაკეთებდა იცი? პროფესიონალები გამოყარა თავდაცვის სამინისტროდან და მიიღო მისი სოფლელები, ერთი სოფელი მიიყვანა გენერალურ ინსპექციაში ყველა. არ მინდა რა, კარგად გამიგეთ, ყველა მეგრელს შემოევლოს ჩემი სიცოცხლე და უდიდესი პატივისცემა მართლა ამ სისხლით ქართველებს. ხვანაირად არ შეიძლება რა, მეგრელები არიან წმინდა სისხლის ქართველები და უსაყვარლესი ადამიანები, მაგრამ აი ეს ბოზიშვილები, ეს გახარიები, ეს იზორიები, ეს ქარდავები, ეს ახალაიები, ეგენი ქართველები არ არიან და მით უმეტეს მეგრელები რა. ესენი არიან საქართველოს დაუძინებელი მტრები და ამას პირველ რიგში მეგრელებმა უნდა მოუტყნას ამ გენს დედის ტრაკ და მეორე დანარჩენმა ყველა საქართველოს მოქალაქეებმა რა. მე მიმაჩნი, მე მაქვს ესეთი ხედვა რა. და რას უწყობენ იცი ხე ეს ნაბიჭურები? აი თქვენ ვიღაცები არ გეგონოთ რა, საქართველოში ისეთი ადამიანების მოპოვებას უწყობენ ხელს, რომლებიც დაამცირებენ მიზანმიმართულად ქართულ ენას, მეგრული ენის წინ წამოწევის კოლეგის ქვეშ და არის ესეთი ელემენტები. მე ძალიან ბევრი შემიძლია ხა გამოვიტანო და თქვა და დავასახლო, მე კი არა კაცო, ენათმეცნიერი რო არის ყვინჯილია, იმას დაუძახა ნაკართველარი მეგრელი ამ დედამოტყნულის იმგენმა, რა ქვია, შექმნილმა ელემენტებმა. და ხა მე ლევან ღვინჯილიაზე ძლიერი ენათმეცნიერი ნამდვილად არა ვარ, არც ამაკ პრეტენზია ქართული ენის იმ დონეზე ცოდნაზე, როგორც ამას ბატონი ლევანი წარმოადგენს, მაგრამ იმის მერე რაც იმან კომენტარი გააკეთა ესეთ ხალხზე, მე ჩემგან რა უნდა იყოს ისეთი მნიშვნელოვანი? გული მტკივა უბრალოდ, რომ ჩვენ ქართველებმა მივეცით ამათ ავტორიზაცია ჩვენი სიჩუმით, რომ აი ესე მიზან მიმართულად უმტრონ საქართველოს.
და გამოდიან და სამეგრელოს თავისუფლებას ითხოვენ და ზოგი ქართული ასოებით მეგრულ წარწერებს ძეგლს უდგამს იქ. ეს აშიში არის ჩვენთვის ქართველებისთვის და ამ ყველაფრის უკან, ამ ყველაფრის უკან დგას ის იზორიები, ის ახალაიები, ის ქარდავები, ის კოხტაკოდუები, ეს დედამოტყნულები რა, რომლებიც მიზანმიმართულად სარგებლობენ და სარგებლობდნენ ქართული ერის ძალოვანი უწყებების სახელ და დღეს აგერ იმაშია რა ქვია, წამოპლაკული იზორია გერმანიაში საქართველოს ელჩად და მილიონებს ჭამს და მილიონებს სვამს რა ენაღლება და გომელაური შვილი წაიყვანა იქ ვიღაცა მუტელი რა სული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რომელსაც სექსუალური თემის და ხასიათის ისტორიები ჰქონდა საქართველოში და აცხოვრებს აგერ ბერლინში გაგაჭირებული ხალხის ბიუჯეტზე, როდესაც ქართველ ერს გერმანიიდან წიხლით ყრიან. ვისაც არ გინდათ ამ სიმართლის მოსმენა, მე არ გაძალებთ. შეგიძლიათ გადაახვიოთ, შეგიძლიათ გამორთოთ. ალტერნატივა გაქვთ, უყუროთ აგერ რუსთავიორს და უყუროთ აგერ იმას, რა ქვია, იმედის ტელევიზიას, ის იმედის ტელევიზიაზე მე კიდე ცალკე და ცალკე ვილაბარაკებთ. და ახლა მე ადეკით და დატკვით იმ რეალობით და იმ სიმშვიდით, რასაც ქვია მაგალითად ქართული ერის ევროპული გზა. როგორი გზა? ქართული ერის ევროპული გოლგოთა უკვე დაწყებულია. ათვის წერტილი უკვე ჩართულია და დაწყებულია. და აგ სათვისტომოები იცოცხლე რა, ვიღაცა შვილი გამოუსეირნეს აქ სათვისტომოებმა, ანახეს ეიფელის კოშკი, ვიღაცას ტრიუმფალური თაღი ანახეს და აუ დარჩა კმაყოფილი და გაიღიმა გაიჭრანა და ვსიო, ოღონ თვითონ იყოს კმაყოფილი და ქართველი ერს ამოტყია დედისტრაკი. აი ესეთი თემა არის და აი ესეთი მიდგომები არის მთელ ერში და მთელი. მე ძალიან გთხოვთ ყველას, ვინც ამ ვიდეო ლაივს უყურებთ რა, ყველა მიაწოდეთ ერთმანეთს და მიეცით სანახავად. თქვენ არ გინახიათ აქ ქართველები რა მდგომარეობაში იმყოფება? ყველაზე მეტად იცი რა მიჭირს და რა მткиვა? ამ ქართველებთან ერთად პატარა ქართველები არიან, 6 წლის, 5 წლის, 4 წლის ბავშვები, რომლებსაც ამ სირთულეების გავლა უხდებათ რა. მე ეს ყველაფერი გავიარე, მე ჩემ თავზე, ჩემ პირად გამოწვევებზე, ამ პრეისტორიაზე არ ვლაპარაკობ, მაგრამ გულახდილად გეტყვით რა, აი ამ სალომე ზურაბიშვილის ოჯახის წევრები, მისი ძმები, მისი შვილები, მისი ნათესავები ნამდვილად ვერ დამიდგებიან წინ და ვერ მეტყვიან, რომ ჩემზე დიდი ქართველები არიან ევროპაში. ესენი არიან ადამიანები და ესენი არის კონგლომერატი, რომელიც ქართულ ენაზეც ვერ ლაპარაკობს. და მე კი ნამდვილად ლაპარაკობ ჩემი ქვეყნის ენაზე და არა მარტო, მე ნამდვილად და ჩემო ოჯახმა ნამდვილად ვიტვირთეთ უზარმაზარი ტვირთი იმ რეპრესიული მანქანის, რაც იყო საბჭოთა წყობისდან მოყოლებული ნაციონალური მოძრაობის, კოციონალური მოძრაობის და შევარდნაძის მთავრობის დღიდან და ნამდვილად ამაკ დღეს იმის ლაპარაკის უფლება, რასაც ვლაპარაკობ და ვილაპარაკებ ყოველთვის. ვერ გამაჩერებს ვერავინ, სანამდე მე ამ ყველაფრით მიზანს არ მივაღწევ. და მიზანს მივაღწევ მე მჯერა, რომ სიტყვას აქ ძალიან დიდი ძალა, მე გულახდილად გეტყვით რა, რწმენის მიმართ მე ჩემი დამოკიდებულება მაქვს და ღმერთმა ყოველას მე არავის სულში არ ვიყურები, მე მართლმადიდებელი ქრისტიანი ვარ, მაგრამ როგორც იყო ბიბლიაში, პირველად იყო სიტყვა და სიტყვას მე ვიცი რომ აქ დიდი ძალა. დიდი ძალა, ძალიან დიდი ძალა აქვს და მე მხილების უფლება ჩემთვის არავის არ წაურთმევია და ჩემი საზოგადოების და ჩემი ერის დაცვის უფლება ჩემთვის ამის უფლება არავის არ წაურთმევია. ვერც ვერავინ ვერ წამართმევს და არც არასდროს დავტოვებ ამ უფლებას. ეხლა გამოვიდეს ჯაღმაიძე, გამოიყვანოს მისი ეგრეთ წოდებული წმინდა საზოგადოება, გამოეკანოს იმ საპატრიარქო და დამახტეს აგერ ყლეზე. სული ამ სიტყვის მნიშვნელობით თქვენი დედა შევეცი, რო ვკითხულობ იმ უშიშროების ფაილებს, გაგიჟებული ვარ ხალხო, ტომარაძეს უძახოდა იქ ეგ მის ხელის ბიჭებს, ვასაძის ხელის ბიჭებს უძახოდა და აბა როგორ გავაი ნეიტრალოთ ნემსაძე, რომელიც გვამხელს ჩვენ ქონების მიტაცებაში, რომელიც გვამხელს საპატრიარქოს ქართველი ერის ინტერესების არ დასო. რაზე ლაპარაკობდნენ, იცით? გაგიჟდებით ხალხო, რა თანხების აღება ხდება აი ამ ეგრეთ წოდებული ირანული, ვითომ რო ირანელები არიან და სინამდვილეში ისინი ვითომ გადასახლებული ქართველები შაჰაბასის დროს ფერეიდანში. აი ეს ტომარაძე რასაკეთებს ახლა რეალობაში, იცი? როდესაც უდიდესი პრობლემები დგას მსოფლიო კვეთაზე, ანუ რა ხდება, იცი? შემოყავს ეს ირანელები და უშიშროების სამსახური, რომელიც ვალდებულია გააკონტროლოს თითოეული შემოსვლელი, ხო? წერენ რა, რომ შემოვიდა პირი, რომელიც ვინაობა და დადგენილი არ არის და ასეთი ხალხი მეორე საქართველოსი ისრაელის დროშას ხევს
და კიდე გვაყენებს ჩვენ აი ამ დარტყმის ქვეშ და ამ ყველაფერს უძღვება უდგას თავში საპატრიარქოს წახალისებული ბიჭი ბატონი ტომარაზე და ამაში ყველაფერში გადახდილია სერიოზული ფული, დაზვერვის ფულია გადახდილი, რომელშიც არის ირანული დაზვერვის ფული. დღეს პრობლემა არაა საქართველოში გადაიხდის აზერბაიჯანი აზერბაიჯანული დაზვერვა და ვისაც უნდა ჩვენი ქვეყნიდან გაიყვანენ, იმას სულ არა ვარ მე ვიღაცა აბდან მუხტალის გულშემამტყივარი, მაგის დედაშევეცი, მაგრამ რეალობა ესეთი იყო, რომ აზერბაიჯანულმა დაზვერვამ გადაიხადა ფული და საქართველოდან პირდაპირ მოიპარეს კაცი და გადაიყვანეს საზღვარზე. რა პრობლემაა რუსეთისთვის კაცის მოკვლა დღეს საქართველოში, როცა შენს ტერიტორიაზე შენი ქვეყნის ძალოვანი უწყებები არ ფუნქციონირებენ, როცა შენი ქვეყნის აქტიური საზოგადოება გაყიდულია პოლიტიკურ საზოგადოებაზე, არ ვლაპარაკობ, იქ თავისთავად ვერ მოხვდები თუ ერთი ადგილი გაქირავებული არ აქვს. აღლა ბიძია, გამოდით, თქვენ შეიკრიბეთ ყველგან ნაციონალები, კოციონალები, ეს ჯიში, ეს ჯილაგი და შეიკრიბეთ ასე თქვენი ეგრეთ წოდებული სულიერი ლიდერებით, ჯაღმაიძეებით, იმ ჯიპიანი მხდულებით, რომლებიც სუფრებზე წყვეტვის ჯიბეში იჯდეთ, რამდენი რამე ნეტავი არ ვიცოდე, კაცო, იოლა დავდებდი ბალისე თავს და დავიძინებდი. ევროპული საზოგადოების წევრობა მომინდომეს ამ სირებმა, ამგენმა ჯერ ქართული საზოგადოება არ შეუქმნიათ და ევროპული საზოგადოების წევრობა არ უნდათ თურმე. ძაღლიო შიგნით არ ვარგოდაო და სანადიროდ გარბოდაო, ის დაგემართათ და დაგემართებათ კიდე თქვენ, თქვენ საცოდავებო, თქვენ წლების მან მე ქართულ ხალხს ვილაპარაკები რა, აი ამ ეგრეთ წოდებული იდეის ქვეშ დაგალპობენ, მოკსპობენ, გაგხიზნავენ, ჩაგაძაღლებენ და კიდე დაგიძახებენ საფლავის კარზე, რომ პატარა ხანი მოიცოდეთ, ბიძი ახლა შევდივართ ევროპაში, ეგ იქნება რეალობა რა. ამას გელაპარაკებით, მე ადამიანი, რომელიც საქართველოშიც ვცხოვრობდი, საქართველოს ინფორმაციებიც მაქვს, ევროპაში წლები ავცხოვრობ, აქაურ საზოგადოებას და აქაურ კანონებსაც ვიცნობ და პრობლემა იმაში დღეს ბარიორი რო ყვირის, რომ აუ ევროპის სახელით გვაქცევენ და ტრაქსი წყნაურ შემეიტან, პრობლემა ამაში კი არ არის. კი, ეს თალკე პრობლემაა, მაგრამ არ სიუჟეტი პრობლემის ამაში კი არ მდგომარეობს. სიცრუეში მდგომარეობს სიუჟეტი. რო საქართველოს არ ექნება არანაირი კეთილდღეობა გარდა იმისა, ვინც არის აქ ევროპაში ან ტოლვილის სტატუსით ჩაბარებული, ან მიღებული აქ ის მფარველობა, როგორც მე ვარ და ასე. ასეთ ადამიანებს თუ აქვს მაგალითად საქართველოში მიღებული პრავა, შეიძლება გადაუცვალონ პრავა მისცენ ევროპის, თუ ეს არის ეროვნული მიზნები, ჩემი ქვეყნის ეროვნული მიზნები, მას ჩათვალე მიზნები მიღწეულია და თუ ჩვენი ერის გადარჩენა არის. მე მაგალითად არანაირი პრავის გადასვლა არ მიღერს იმაში, რომ გადარჩენილიყო 1 2 3 4 5 6 10 100 საქართველოს მოქალაქე. იქნებოდა ეს მძივე დაავადებებით, ოპერაციებით თუ ასე შემდეგ თუ ასე შემდეგ. აჰა, ეს არჩევანი გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ. ეგენი ამბობენ, რომ საქართველოში ჭამას მა პრობლემა არ არის, ჯანდაცვა იდეალურია და აი ცხოვრეთ ამ სიცრუეში, სიყალბეში იცხოვრეთ, ამ სიყალბეში და იყავით, ნუ რა ვიცი, ეს არის თქვენი არჩევანიც, არ დაგავისყდეთ, იმიტომ რომ ერი, რომელიც ინარჩუნებს დუმილს, კიდე ერთხელ ვიმეორებ, და დუმს საკუთარ უბედურებაზე, რომელიც ხელს აწერს იმ განაჩენზე, რო სიცრუის მონა გახდეს და თვითონ იდებს ამ სიცრუის ხუნდებს და იჯერებს, ხო? ისეთი ერი არათუ განწირულია სიკვდილისთვის, არამედ ის არის აბსოლუტური გადაშენებისთვის განწირული. და უახლოეს მომავალში ჩვენ ისე არ დაგვემართოს, როგორც რომის იმპერიამ თავის დროზე კართაგენი, აფრიკული სახელმწიფო, რომელიც სულ მიაჩნდა რაღაცა ბარიერა და აქცია. და როგორ დააქცია, იცით? მერე გადახნა ის ტერიტორია, და მარილი მოაყარა იქ, რო არაფერი არ მოსულიყო. აქეთ თურქეთი, იქეთ რუსეთი და აქეთ აი ესენი მომდგრები არიან და მზადარიან, გადახვნან კი არა. ისე გაგვაცამტვერონ, რომ ჩვენ საერთოდ თითქოს არ გვიარსებია ამ დედამიწაზე და ამ მიწაზე, რასაც საქართველო ქვია. გმადლობთ ყველას და გისურვებთ, რომ ქონოდეთ ქართული მომავალი, კავკასიური ღირსებით და ჩვენი იდენტობით ჩვენს მიწაზე დარჩენილიყავით ერად. ეს ეგზისტენციალური პრობლემა დღეს საქართველოს უდგას და ერთადერთი სურვილი მე მაქვს, რომ შევინარჩუნოთ ჩვენ ჩვენი იდენტობა, ჩვენი ეროვნული ღირსება და ჩვენი მდგომარეობა იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ ისტორიულად ჩვენი მამაპაპის მიერ მოცემულ ტერიტორიაზე ვარსებობდით და ვცხოვრობდით. გმადლობთ ყურადღებისთვის, შემოგარგებით.